Când i-ați dat romul suprendobă, da, Ševardnadze, ai greșit, odată reformator, ai greșit, nomenclatura. E doar Ševardnadze. Tavis, tavis? Clip. Și n-a gasat cu ministra din Ișneba, șota cu Iraia, romelic, Jaba Ioselia, zertet ma canonin ma kurdua, tarot gena Moscovș. Magram, ești șota cu Iraia, htebam, tawari iar, ești emdec Jaba Ioselianis, ține avde cu zoros. Aici Bakras, romelic, cu RTT, Zalian, Didi Metsnierda, Didi Piromneba, zuiat gamsa kurdia, sunt doar oi, sunt galma ghidași și amusul, cota parlament și kenceva. Bakradze, da, am ușa eu sro, arăt așa încât coașii te-am cobarit. Gogi topaze, rogor, mi-o cobă, dar obiceiul îmi dedi puli, mă uita, nesu, abaze, oare, abaze, că uita, droze, am ricio, te-a dat mie adio. Ți-a nu urgea la disar ceva, ze? Vini, nu-i dam așa puls. Nino, stii, n-am de chihti de puls. Sakashvili da Joanias urtiertoba mă interesează. Rogor vitardeboda mati urtiertoba da rogor iqo svadasva etapze. Zura Joaniasa da Mishas shoris iqo zalien dazabuli. Ra kondat gasaqo. Mogisalmebit, chemde evandelis tomaria batoni Mikhail Machavariani. Politicos, hutii moțiuni în Parlamentul Țării, istorie sculevare. Ide, merura mea și meșalos. Nia dacțodne, obidan Tavitske, nia dacțodne, mere mie de mocala kita hagazdur ca ușeși, mere parlament ce vihavi, sami partea gamuicua, leha humoda și a partea vistula. Vid cu pierda pe schomru ar dama brau, si mocala kita ca ușeși, mie de istorie, smogi cu obidan, s-a interesat istoria, rogor mie de mocala kita ca ușeși, vin nimicoana. Toale bișubuze agiva. Mere rudaișala mokalakita, ara, mere amovedit mokalakita kavshiri dan Joanias Gundi, ეს იყო გაერთიანებული დემოკრატები, შემდეგ პარლამენტში მოხვდი ბურჯანაძე დემოკრატებით, ჯერ დამოუკიდებლად, მერე ბურჯანაძე დემოკრატებით და მერე ნაციონალური ვიყავი ბოლომდე 2016 წლამდე, მაგრამ არ გადავწყვიტე რომ წამოსულიყავი. თავიდანვე გეტყვი რომ ძალიან მომწონს შენი გადაცემები. Მადლობა. Მომწონს როგორც ისტორიის კვლევარს. Mă mai casete mitgoma, roehla, mecnierii, roehla, beuri gahta, profesori, ce-mi s-a uitat? Profesori, doctori, mecnierii, doctori. Mecnierii, David, Tavis Pavlu Universității, humanitarul, social, mecnierii, doctori, gahta, magram, zirtat, imi David, Tavis, israt, ce mi istoria e, ro, arda me carga. Magram, arcerti mecnierii, ce-i naravart, mecnierii, e, cunem, schebi, ce-i naravart, colevarebi. Dar ați metim colevarii, cunem, asta ca tu, și carga, imi toru, istoria, aristis, ce-i mai musa hleubam, hoiha, raziat, ca da, de debate, e, recle, Vinari, ra, sadari, da, dar spune bulionul, am halhis, didma naționalul, mince, argulis complemar berzenișus, ai mantuicis, martlaicis, aricis, es istoria, ra, eho, sam soharot, ce ni ubedureba. Arcari istorii sculeva, mizani, am disputis, ați povestit. Hor, ați povestit. Ați povestit, am tot, me, iseu, ghida storep, ce am pativ, este mas, am cutrit. Mulțumesc, Vladul. Ați povestit, politicul, ați beurit, ma, și intra sakamatul, da, beurit, am și argeta, program, am cutrit, zanem, zic, sak, pe saket. Mulțumesc, Vladul. Rogul fătă bădune, nia dacțod neobidan politică și mă hărăcătă găușirși. Ați armăt gine, ești ari, dau bădă Rustavelze. Da, gavizare de Rustavelis, oțu numărși. Ești ari, se hlasad, dreavandeli, erul nul demokratului partiis, irdapel, manam de ico, Sakartolos, comunistului partiis, alăcă cu Tbilisi Sakalako comiteti. Anu, Tbilisi Sakalako comiteti ico, da, teili Sakartolos, istoria, ce-mi toalțin fătă bădune, dați că buli, Samozatramedic, listă 18 aprilie. Am din Halhi, Kuchaši, Milhada Otimisaru, o la demonstrație, ce mi-i mai si, 7 noiembrie, mașini, schramai, sardar de Buda, aparat de aglumi. Magram, am din Halhi, rad 18 aprilie, sunahi, Samozatramedic, listă Armena Harasulis. Tor mașini, cum ai zis, asta organizează sukete, din Kolona, Kalinis Rajonic, Amovida, Kirovis Rajonic, Pšomele, Bicarmoviden, Espiruel. Vina organizează, da, mașini, asta e da, și eu, uite, Argemas. Icira, Arvit, ce e, uite, Roscoli, din Gagușus, mi-a pierdut școala și s-a luat, Gagușus, Scoli, din Imitoro, Imtučive, Tilidan, noi, Horu, Ragața, Hteboda, Universiteci. Da, directorul meu, uite, da, uite, Horu, clase pe care am avut supletor, școala și aramic copil. Arvit, ira to. Canstis, domne, zero, gori, gan sta condat, cu atât picrop, tu am sistem, idan, hardace, era condat, meeting, stu, bro, sahal, ho, pro. Rat mere, și uite, sau leham, rucut, culeor, mașe, uite, sau le, rat, cum, da, și uite, nadzes, Ici la șeau nați Didi Pironeba, o, is mai înspicrom de istoria și rugul și uite, da. Gan schoibit,
Beuri dreavandeli politicosiscan. Is picrobda istoria și rogoșe video da mașinat. Samos da tramet cel. Sodesat aricom harat jerkideu Moscovși, ki, mas sakmaut, argi sapuzueli conda, samos da tormetit lis bolus acuftres, asa tot, odesat man culoarul bzolașim, mi-o asil jauna zeda, marți hamagram. Mai înci spicrob de rog, sakartulus istoria și arșesul, corogorț, mogalate. Mașini, albat gasul, sa zic, o sa obariu, sakartul iena, isi e rugurț, hvela, sapčota Republica Vizena, una amorebuli, hodam, taur iena, una copile, ho, rusul. Esari, zustatis, rac, atas, ras, terțmet, cels, gaketa, rusetis, mepischeli, suplimam sakartuluși. Mașini, hoc, sakartul iena, terțmet, cels, gauk, mes rugurț, aset. Da, mașină, sistemist, armadilema. Mașină, șevarnadze, șevarnadze, mașină, șevarnadze, arts mune blechi, deci mă gândeam că o lazem tavar iar, dacă erați mie mașină, mă uicul e gamo ihena, ma naciuna Kremls, da, Pirolik și Albat Brezhnevs, dar sus lov se seti, se cazul divanii, o, sașineli tipii, o turme, romul s-a garda emisarul, stalinistii, o, am avut rolul, tragat zizriconda, Cartulele bismarck, nu este gândul. Când s-a cutremit cartulele bismarck, ăla grețo de buli, argegunos, romar, tu cartulele bismarck, ăla argegunos, schoaierul nebebze, ghiș de buda. Mașin darts, muna, șevar nadzem, ro, esic nebota, sudi, titon s-a pșutat ca și ristuis. Da, gaitana, e scola perița, nu stat ora cea ta rais. Și am de chico, pirul meeting se muhti, ce am trăit, mi-a dat ce am megobari, dat-o chiroalize, trupele biurt, mi-a dat-o, institut de modiodit. Da, otrmuza și ruat elia. Ahali, jarde, ahali, ce am spus, e vorba, inu sahtan, ahat, ciocolia. Ce am auzit, ce ni certili conda, sa stumro iveria, e vorba, certili egoic, ce burek e cocargi. Da, mi-au dat, ce am spus, da, am drus, ce am trăit, i se tamba ostave sarit, mașini pirul, atâta mașini arbit, o duminico, zuiat gamsa hurtie, da, mera postava, da, mașini cu piruli, șehoi draico, inu sahtan, tu inu sahtși, Transcaucasiul, care nu există, e mașină muhti. Pirul ăla, ce am tot în muhti, dar nu știu de cucoș e vizitat. Dar asta e vădat, pirul ăla, asta e vădat. E cine, a tot metit tot ce cați, când am telis, tbilis, poliția m-a tecit de vădă. Ara pe tare te vădă. Cați eu gamuțe vădă, când da acaves, e scalhi, da, ai cu. Cam să curde asta. Ok, cam să curde, n-am dulat da acaves, pentru maxul să ai am peri plașie, ai rugur maxul, să te tauși ce ai vezi, dar nu merem teli. Istoria cu imperiul din 80, da, rvați lis, titi mitingi, podromis, rasa smere, se sulebe bi mogla, central comitet, ce gușrobis, ministrii, cu aseti, KGB suprosti, prostora din auri, șeițoala, da, muglet. Mitingis, camu șeițoala? Macioris, macioris, anu, magi, tuli, tu sua istoria, tavar sa ketchina gadao, alehla, to ne mogi, cu abiogori, anu, džumber patiașul lis, roca movi, da, heli suprebași, mihola scotavisi, Gundi undo da da ichune nadamia ne biromelit schelce uchebele bi ichune. Mă cine zogat ce kit hozdau, sunt de mult ușor od gadaval în perioada 0, sunt cu un actor politic așa, avit ca pe visa interesant, bavi pe kneba. Ai urod cu ei șepa seba, cu ei rogor monaci, li se rogor istorie, cu levaris șepa seba, ai od hozda schrat, li da schrap, li avot birobita, od hozda schrat, li da schrap, li da gadam putech. Od hozda, manam de sanam cu ei actor politic așa, mohoat. Mohoat, ca au și mohoat. Ai eclat, eclat, zânsa interesua. Muhta Israel, colazet sudi scenarii, co, damu care debeli cu acest gamin tare bise. Titcos colă peri daiz, co, talian, ceki, argatanu, xogas sosez gamut mag. Mihail Javakhishustro, Mohamed Marosakartul, gaz mohedos atir deba. Ra, titcos, es gaviaret, ki, talian didim scorpulis pasat, otmuzat scratulis, scraprulis, realurat. Dai gura sisxli, magram eri gaertianda, gamoiguidza da chatvala ro ase tskhovreba agar sheileba. Chatarda archevnebi, es archevnebi tsalke epopeya da amaze zuyadritsizigurma mogiqva rogor midioda am archevnebisken, ikats sakartvelo michina tavi, ikats ori gza iqo. Ratomat shemdek moxta es dapirispireba. Kho erti iqo kongressistebi sakmod gavleniani khalkhi da meore iqo mrgvali magida da zuyad gamsakhordia. Sva chures una ilkvas Acem de culevași gamuștarul. Cam s-a curdiat, s-dilubda. Coila e tabzerul, ragat națiile, adamia nebis, gaertia nebis, a moi hoana miskin. Ai scoat și eu, sunt tip actia, ru, acagi bakrat. Romelit zic, o erterti, zalian, didi mecnier, da, didi pirom neba, zuiat cam s-a curdiat, sunt dodaro, izbogal magida și e musul, o da, parlament ce kenci era. Magram, care moțuam romelit avda,
რაღაც ჯგუფი, მათ შორის ზოგიერთი თუ ეხლაც ჩანს ხოლმე ტელევიზიით, ყველაფერი გააკეთა, რომ ბაქრაძე არ წასულიყო, ვთქვათ, მაგვარი. ზიადის გარემოცვა თუ ბაქრაძის გარემოცვა? ბაქრაძის გარემოცვა. ანუ გამსახურდია, წავიდა თურმე მოსალაპარაკებლად წყნეთში და მანამ ის გზაში იყო, ბაქრაძე დაამუშავეს, რომ არავითარ შემთხვევაში დახმობა არ ეთქვა და გამსახურდია თურმე მუშაობდა ინდივიდუებზე, აი ასე უნდოდა, რომ ის მრგვალი მაგიდან, რომელიც შემდეგ იქნა საფუძველი, აი ამ ერთ-ერთი საფუძველი უბრალოდ აი ამ განხეთქილების, რომ უფრო სხვა ადამიანებისგან დაეკომპლექტებინა. მოდი გადავიდე, ეხა მე ისე როგორ ვარ, ილფა პეტროვში რო არის რა, იასტაპა პანისლო, ესე იგი იმდენი რამე ვიცი, რომ ხანდახან მიყვარ ხოლმე არასწორი მიმართულები და უნდა გავჭერდე ხოლმე. მოდი ესე გავაკეთოთ, 90 წელს სოციურის ამაზე პირველი დებატი 90 წელს აი ამ კაბინეტში, სადაც ეხა პარლამენტის თავმჯდომარეს გაემართა გუმბარიძესა და გამსახურდია შორის, თორსა გამსახურდია ეთხოვდა სრულიად პროპორციულ არჩევნებს და გუმბარიძემ არ დათმო და მაშინ თქვა გამსახურდიამ, კაი ჯანდაბას იყოს ასე და შემდეგ ჩვენ რო ჩავატარებთ ახალ არჩევნებს, იქ მარტო პროპორციული არჩევნები იყო. წარმოგიდგენია 90 წლიდან საქართველო 2024 წლამდე, აი ეს 24 წელიწადი, თუ არა, 34 წელიწადი პროპორციული არჩევნების მოლოდინში ვართ. ეს მათ შორის ვარდების ხელისუფლების დანაშაულიც იყო და ამაზეც მოგიყვები თუ გაინტერესებს, რა იყო და როგორ არ მივიღეთ ეს მიღებული გადაწყვეტილება. უკვე თითქმის მიღებული გადაწყვეტილება პირველი მოსმენით. კანონი გატანილი იყო პროპორციული არჩევნების შესახებ, რეგიონალური პროპორციული არჩევნების შესახებ. 90 წელს ჩატარდა არჩევნები, გამსახურდიამ გამოიმარჯვა, სრული ლეგიტიმაცია მოიპოვა, დიდი ლეგიტიმაცია მოიპოვა, მაგრამ ყველაზე მთავარი საკითხი რა იყო, რომ მაშინ გამსახურდიას პრაგმატულად უნდოდა, რომ ეს ყოფილიყო გარდამავალი პარლამენტი, შეცვლილიყო კანონები, შეცვლილიყო კონსტიტუცია და ახალი არჩევნები ჩატარებულიყო. ვადა არ უთქვია, მე არ მახსოვს. არ ვერ მოვასწარი, მაგრამ სადღაც საუბარი იყო წელიწადზე, ორ წელიწადზე მაქსიმუმ. იმიტომ რომ ის მოთამაშეები, რომელიც კონგრესში იყვნენ, აი მაგალითად ეროვნული დამოუკიდებლობის პარტია ირაკლი წერეთელი, გია ჭანტურია, ეროვნული დემოკრატიული პარტია და რამოდენიმე პარტია რო არ გამოჩეს ვინმე და ასევე ინტელიგენცია, მაშინ ინტელიგენცია ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო და როგორც მერეც გამოჩნდა აი სამოქალაქო დაპირისპირების დროს, მას უნდოდა რომ ეს ხალხიც ასე თქვა საპარლამენტო საქმიანობაში ჩაერთო. თუმცა მერე საპირისპირო მოხდა. ჯერ კონგრესი აცხადებს, რომ ჩვენ ამ ხალხთან საერთო არაფერი არ აქვს და ვერ დავილაპარაკებთ და გვალმაგიდასთან. პირდაპირ განცხადებაა გია ჭანტურიას, რომელიც გააკეთა ერთ-ერთ გამოსვლის დროს და შემდეგ უკვე ანალოგიურად ხდება ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში. შემდეგ განხეთქილება, რა თქმა უნდა, სიგუაკიტოვანი, შემდეგ პუჩი, რომელიც საბედისწერო აღმოჩნდა. რუსეთისთვის პირიქით აღმოჩნდა დემოკრატიული განვითარება და ჩვენთვის პირიქით პუჩი აღმოჩნდა ის, რის საფუძველზეც ფაქტურად საბაბი იყო საქართველოსში ამ შედა დაპირისპირების. იმიტომ რომ აი 19 აგვისტოს მერე მოვლენები ძალიან სწრაფად ვითარდება, ოღონ სამოქალაქო დაპირისპირების კუთხით. იქ შეტაკება თბილისის ზღვაზე, დაპირისპირება რუსთაველზე, შეტაკება აქ პირდაპირ, აი ჯგუფი ჯგუფს ეჯახებოდა, აი პირდაპირ სისხლმწვები. აი ორ მიტინგი შორის იყო ასე დაპირისპირება და პოლიცია იძულებული იყო, თუ მაშინდელი მილიცია, თუ არ ვიცი რა ერქვა მაშინ, აი ამ ხან ავტობუსებით კეტავდნენ, ხან ვიდნენ, მოკლედ წარმოუდგენელი რამე ხდებოდა, მაგრამ ყველაზე მთავარი პრობლემა რა იყო, იცი რომ გამოუცდელობის გამო ხო ხელისუფლებას უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს, აი ეს შეცდომები იყო სამწუხაროდ და ყველაზე მძიმე რაც მე ძალიან ისე მახსოვს, როგორ მახსოვს, რომ 22 დეკემბერი დილის დილა იყო, ძალიან ადრე იყო რა, რომ 91 წელი 91 წელი 22 დეკემბერი, აი რომ ავტომატის ჯერი გაის. მანამდეც არ მიყვირდა ჯერი, იმიტომ რომ აქ ისურიდნენ, რა ვიცი, ხანი ვინ ისურდა, ხან ვინ ისურდა. დაჭერაც მოხდა ეროვნული დემოკრატიული პარტიის წინ, თავიც დაიწვა ერთმა ადამიანმა, რომ მოდი შეერიგდით, გაერთიანდითო. ექიმი იყო ეს კაცი. მოკლედ ჯერი და მე უკვე დაנגრეული თბილისი, აი რაც მახსოვს, სასოწარკვეთილება რა, მაგრამ 1992 წლის 6 იანვარს თითქოს დასრულდა ეს ყველაფერი. კი, არ დასრულდა, მაშინ დაიწყო რეალურად ეს უბედურება, რაც ქვეყანაში იყო. ასეცობა შევარნაძის ჩამოს. მოდი შევარნაძემდე გეტყვი რა იყო მანამდე. პირველი ადამიანი, ვინც ყველაზე ლოგიკურად გაგიკვირდება და ფიქრობდა, რომ ეს ყველაფერი დიდხანს ვერ გაგრძელდება, იყო ჯაბა იოსელიანი, რომელიც ციხიდან გამოიყვანეს, დაჭერილი იყო გოგა ხაინდრავა
დაჭერილი იყო გია ჭანტურია, დაჭერილი იყო ჯაბა იოსელიანი. ჯაბა იოსელიანი ყველაზე აბსურდულ ბლაზდებაზე იყო დაჭერილი. იცი რა ზე იყო დაჭერილი? Ну, это всё тема, ра, имиси арикос, ха, дгевандели дачერების, ро ჯაბაიოსელიანს რო დაიჭერ, რო მიტინგზე შეურაცხყოფა მიაყენა ქალბატონს. Амис გამო იყო КГБ-ს изоляторში ჯაბაიოსელიანი. Წარმოიდგინე. Моглед, ძალიან ძიმეთ ვითარდებოდა მოვლენები და ჯაბაიოსელიანის გამოსვლამ გარდატეხა სიტუაცია ხოთაშორის ზარ დეკემბრის ბოლო 91 წლის თვალწინ. Კი, კი, ეს არის 91 წლის 22-ში დაიწყო ჯაბა სადღაც გამოვიდა 28-ში. Amis gadamotsveba sheileba istoriashi mistingshi zalyan kargat tseriats qolopeli jabam gadatekha es situatsia da realurat vins atsnobierebs 92 tslis zamtarshi ro ra khteba ჯაბაიოსელიანი da izakhis ro chven amas ditkhas ver davichert ra una chavatarot archevnebi magram situatsia rtuldeba da natkmaunda sakartvelos inteligentsias khedavs ro tsarmoudgenelia ra es khalkhi vins pasukhisgebelia matchoris am samkhedro gadatrialebis mkhardacherase პოლიტიკური მხარდაჭერა კონგრესმა აღმოუჩინა. აი მეორე ჯგუფმა, რომელიც ასევე არჩევნებით იყო, არ გეგონოს რომ ამ ხალხმა დაერქვა რომ ჩვენ კონგრესი ვართ. ისიც არჩევნები ჩატარდა, ამბობენ რომ გაყალბდაო, მაგრამ ნუ ჩატარდა არჩევნები. პარალელურად ჩატარდა მე არჩევნები. აბა, არა, მე დაასრულა ამ კონგრესის არჩევნებმა იმარჩუნებს. ერთი კვირით თუ ორი კვირით. ეს ჩემ მასში კვლევაში აღწერილია როგორც არის. ხოდა, ნუ შევარნაძის ჩამოსვლა მოდი გადავახდეთ ამას 7 მარტს, როდესაც შევარნაძე ბრუნდება, ну, გასაგებია რა, ის ბრუნდება კონკრეტული ადამიანების მოწვევით და კონკრეტული ადამიანებისკენ, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, შევარნაძე თავიდან ცდილობს, რომ სიტუაცია დაარეგულიროს, შეთანხმებაზე წავიდეს, მაგრამ შეუძლებელია, როგორ ისე არის ზამბარა დაჭიმული, რომ შეუძლებელია, იქ წება დაპირისპირება სამხედრო ამბოხი, ხან ერთი რეგიონი არ დაეკომდებარება ცენტრალურ ხელისუფლებას, სამხედრო გადატრიალების, ანუ პუჩისტებს როგორც ისინი უძახდნენ, მე ამბოხებს, მოდი ასე დავარქვათ, იმიტომ რომ შემდეგ საქართველოს პარლამენტმა 2005 წელს დაარქვა ამას თავის სახელი და სამხედრო გადატრიალება უწოდა. ანუ დღეს ჩვენ შეფასებული გვაქვს ის ყველაფერი. უბრალოდ უფრო შორს ვერ წავედით, დამნაშავეები ვერ დავსაჭეთ, თორე ის რომ ეს იყო სახელმწიფო სამხედრო გადატრიალება, ეს პარლამენტ შეფასებული აქვს. შევარნაძე ჩამოდის, შევარნაძეს აქვს ძალიან რთული გზა, მაგ ფაქტურად ძალაუფლება არ აქვს, აქვს თავისი ავტორიტეტი. წარმოუდგენელი რამე ხდება, რომ საქართველოს დემოკრატიული არჩევნების შედეგად არჩეულ ხელისუფლებას თითქმის არავის არ უღიარებია, მაგრამ როგორც კი საბჭოთა კავშირი დაიშალა 91 წლის ბოლოს და ბელოვეშის შეთანხმების შემდეგ და ჩამოდის შევარნაძე, შევარნაძეს ავტორიტეტი და მათ შორის აი ეს სიტუაცია გეოპოლიტიკური იწყება აღიარება. საქართველოს აღიარება დაიწყო მაშინ, ანუ ჩვენ ვაღიარეს ფაქტორად სახელმწიფო გადატრიალების რეჟიმში. შევარნაძეს ახლა მოკლე რო გაგიყვეთ, ახლა არ მოგიყვა ეს ყველაფერი, რა იყო, რა საკითხები იყო, როგორ შექმნა შევარნაძემ თავისი ძალაუფლება, ხო, პირველ რიგში რა გააკეთა? მან ეს პოლიტიკური ორგანო, რომელსაც საკონსულტაციო ორგანო იყო რა, რაც შეიძლება დიდად გააფართოვა. აქ ეცადა რომ ყველა მოეწვია, მათ შორის ზვიად მხარსახურდიას მხარდამჭერებიც. ეს რომელი ორგანოს გულისხმობთ? სახელმწიფო საბჭომდემ რაც იყო, პოლიტიკ ზუსტი დასახელება არ მახსოვს, აი რაც უძღოდა წინ სახელმწიფო საბჭოს არჩევნებს. სადაც საკონსულტაციო ორგანო იყო, სადაც მაშინ შევარნაძემ სწორი გათვლა გააკეთა, რომ რაც უფრო მეტი პოლიტიკური სპექტრი იქნებოდა ამ პროცესში ჩართული, უფრო ნაკლები იქნებოდა გარეთ ქუჩაში დაძაბულობა. და იმიტომ იყო პირველი სახელმწიფო საბჭო. ფაქტურად ასეთი მრავალპარტიული სტრუქტურა საქართველოს არ ახსოვს. და ყველაფერი ხდებოდა, ჩხუბი, დაძაბულობა, გინება, ერთმანეთის შეურაცხყოფა, მაგრამ პროცესი იყო პოლიტიკური, რა, ზღვარ გადასულობა არისო, მაშინთან ესეთი გამოკვეთილი უმრავლესობაც არისო, აი ეგრეთ წოდებული თემატური უმრავლესობა იყო მაშინ. მაშინ პარლამენტში მოხდნენ ყოფილი პარტმუშაკები, რომელიც თვითონაც შევარნაძე ჯერ კიდე პირველი მდივანი იყო, მოხდა ეროვნული მოძრაობიდან რამოდენიმე პარტია, რომელიც თვლიდა, რომ შევარნაძეს სწორი კურსი ჰქონდა, მათ შორის მწვანეების პარტია და საკმაოდ ესეთი საინტერესო პოლიტიკური პროცესი იყო თვითონ კონსტიტუციის მიღება. კონსტიტუციის მიღების პარალელურად, იმიტომ რომ შევარნაძეს გრძნობდა, რომ თუ არ მიიღებდი კონსტიტუციას და რაღაც ლეგიტიმურ ჩარჩოებში არ დააბრუნებდი საქართველოს, მაინც ყველასთვის იყო სახელმწიფო გადატრიალების შედეგი და შევარნაძისთვისაც პრობლემა იყო, ავტორ მისი ავტორიტეტის პრობლემაც იყო ეს ყველაფერი. ამიტომ ისეთი კანონი ჩატარდა
ის არჩევნები, სახელმწიფო საბჭოს არჩევნები, რომ ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ შეძლო სახელმწიფო საბჭოში მონაწილეობა და იმის ფონზე, რომ შევარნაძე, ესე იგი, მეთოდურად, ხო, იწებდა თავისი ხელისუფლების გაძლიერებას იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც მოიყვანა და ერთმანეთის ხელით, ანუ ჯაბა იოსელიანი, როდესაც ცენგის კიტოვანს, ასე ვთქვათ, გადააყენეს თანამდებობიდან, ჯაბა იოსელიანი არათუ მეკავშირე არ იყო კიტოვანის, არამედ ყველაზე ცუდი სიტუაცია, რომ ვთქვათ, პასში იყო, ასე ვთქვათ, და უფრო შევარნაძეს მხარდამჭერი იყო. იგივე მოხდა შემდეგ, როდესაც მხედრიონთან დაკავშირებით მოხდა დაპირისპირება. შევარნაძე მეთოდურად ნაბიჯ-ნაბიჯ ამას აკეთებდა, მათ შორის იმ ადამიანებით, რომელიც იცოდა, რომ მისი თანამოაზრები არ იყვნენ. აი, მაგალითად, თავდაც მინისტრი იყო ჯერ გია ყარყარაშვილი, შემდეგ დათო თევზაძე, შეიძლება გამორჩეს ვიღაცა, და დათო თევზაძის შემდეგ მოყავს ვარდიკო ნადიბაიძე, უკვე შემდეგ. Ну, ხო ხვდები რატომაც. Игиве Игорь Георгадзе, როგორ მოხვდა, ხო, უშრობის მინისტრად. ირაკლი ბათიაშვილის შემდეგ, რომელიც იყო ერთ-ერთი ლიდერი ეროვნული მოძრაობის, მოყავს Игорь Георгадзе, რომელიც გამოკვეთილი რუსეთის ფიგურაა და მან იცის, რომ საბოლოო ჯამში ვის წარმოადგენს Игорь Георгадзе, მაგრამ Игорь Георгадзეს ის ცდილობს გამოიყენოს თავისი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მას როგორ წარმოედგინა, სახელმწიფოს გაძლიერების. სახელმწიფოს გაძლიერების თუ პირადი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის, თქვენი აზრით? იცი რა, პირადი ძალაუფლება, ესე შევარნაძე იმდენად რთულ ბრძოლაში იყო იაგო შევარნაძე, რომ ესე არ იყო რა, ის მართლა ყოველ დღეს სიკვდილ სიცოცხლეს ეთამაშებოდა. ხა მე ხო მახსოვს ის პერიოდი, ესე არ იყო, რომ აი მის ხელისუფლებაზე ჩა, კი, მას უნდოდა ხელისუფლების შენარჩუნება, მას ჰქონდა ამბიცია, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყანა მის ხელში ჩამოყალიბებულიყო, რომ მას, აი მასზე ეთქვათ, რომ შევარნაძემ დამოუკიდებელი საქართველოს ჩამოაყალიბა, მაგრამ იცი, ძალიან დიდი იყო მისი რისკი. აი ფიზიკური განადგურების რისკი. ახლა არ დაგავიწყდეს, რომ მას ზვიად გამსახორდიას მომხრეებიც ერჩოდნენ. და მის ფიზიკურ განადგურებას ისახავდნენ მიზნად, ისევე როგორც ის ადამიანები, მე შემდეგ ვინც მასზე ტერაქტი მოაწყო ხედრიონი, ეს რაც დადასტურებულია, რაც მე ბატონმა ბალუაშვილმა მოგიყვა, როგორც იყო და რაც იყო. ეხლა როგორ მოხდიმება იმაში, ხო? ამავდროულად, ესე იგი, ხდება ასეთი ისტორია, დაიკარგა აფხაზეთი, ძალიან ძიმე პერიოდია, ეს არის 93 წელი, 94 წელი, მთელი 94 წელი არის სამოქალაქო დაპირისპირება, წარმოიდგინე რა. მთელი 94 წელი რა. ხან გამსახურდიას მომხრეები სამეგრელოს დაიკავებენ, მერე სამტრედიამდე შემოვლენ, ბრძოლის ხაზი და ფრონტის ხაზი იყო გავლებული, რა ვიცი, ცხენის წყალზე, იქიდან ქართველი, აქედან ქართველი, აი წარმოუდგენელი რა ხდა, უბედურებას. სამეგრელოში სკოლაში სწავლობდი და ჩემი სკოლის წინ ხან ერთი ხარის შეერაღებული ჯარები მოდიოდნენ, ხან მეორე მხარეს და ჩვენ ბავშვები ტყუებს ვხოვდით, რომ ეჩუქებინათ. უბედურება ხდება საქართველოში და უკვე 94 წელს არის რეალური საფრთხე, ხო, იმედია წლები არ მეშლება, ხო, თუ 93 წელია ეს ყველაფერი რა. როდესაც იმდენად გაძლიერდა გამსახურდია, რომ საქართველოსკენ მოიწევს. და შემდეგ ერთ-ერთი შენმა რესპონდენტმა მოგიყვა ეს ისტორია, როდესაც მე მგონი თემურშანშია შუმა გითხრა, რომ შემთხვევით მოვკარით რუკას თვალიო, სადაც გაყოფილი იყო საქართველო, აღმოსავლეთ საქართველოში უნდა ყოფილიყო რიკოთის იქით შევარნაძე და რიკოთის აქეთ უნდა ყოფილიყო ზვიად გამსახურდია. სხვა შეიძლება ეს არ არის პირველი. ჯაბა იოსელიანიც ამბობს თავის ციგში, მაგრამ იმ კაცს არასახელებენ, ვინ იყო ეს კაცი. ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა, მე ვერ მივაკვლი. ანუ ვინ იყო ის ქართველი თუ წარმოადგენელი, რომელიც აი ამას თავაზობდა შევარნაძესაც და გამსახურდიასაც. ეს რუკა არ იყო რუკა, რომელიც უბრალოდ იდო. იყო ჩამოსული ტიპი, რომელიც ეუბნებოდა, რომ მოდი ეხლა თქვენ შეთანხმდით რა და საქართველო გავყოთ. რო იცოდე ეს პერიოდია რა. და შემდეგ 94 წელს იქმნება მოქალაქეთა კავშირი, ეს არის პარტია, შევარნაძეს მაშინ არა აქვს ასეთი კაფეო ჩამოყალიბებული პარტია, მას ყავს საპარლამენტო უმრავლესობა, რომელიც თემატურია, რომელიც ძალიან არ არის, მყიფია. და მიუხედავად იმისა, რომ მაშინ ეუბნებოდნენ შევარნაძეს, რომ გააკეთე პარტია, გააკეთე პარტია, არაკეთებს პარტიას და 94 წელს გადაწყვეტა შევარნაძემ თბილისელების ბაზაზე, აი კოტე მოგიყვა ეს ყველაფერი, თბილისელების ბაზაზე ჩაუდგეს სათავეში საქართველოს. რას ნიშნავს თბილისელების ბაზაზე? აი ესე იგი, მაშინ შეიკრიბა საზოგადოება თბილისელი, გვარები სამწუხაროდ კარგად არ მახსოვს, რომ დავით ზეიკიძე იყო ერთ-ერთი.
Da, Otarlitani Shvili, Mengori Mashin, Meri, Hotu Kote, Hoku, Gaba Shvili, Meri, ai Tbiliseli Sakmo, Sakmiani, da, elita, politica, elita, rai, maga, vinci, ce adgine, Mokalaketa Kaushiris, Sazuga Dubrivi, Sahir, da, omil Zikribe Buden, Pilarmonia și, Eskadre Bicar Sebobs, da, Ambobdenru, Chen Ardaușet, Chen Ševeci, Neamde Gebit, Taud Gebit, Armiu Cemsașoale, Basurgam Sahordia, Šemovidnen. Să tpiliși, იქმნებოდა მოხალისეთა ჯგუფები, pentru că წარმოიდგინე მაშინ დემორალიზებულია ჯარი, ჯარი აფხაზეთი დავკარგეთ, საშინელება გამოვიარეთ აფხაზეთის გავლით და მაშინ დაგვეხმარა პირველად უკრაინა, უკრაინის სამხედრო ვერტმფრენები, როდესაც კრავჩუკმა, პრეზიდენტმა კრავჩუკმა მისცა შევარდნაძეს რამოდენიმე ათეული ვერტმფრენი, რომ ეს ადამიანების დიდი ნაწილი აფხაზეთიდან, სვანეთიდან გადმოეყვანათ Kutaiși, dar rato, pentru că s-a mai gândit și Andrus, s-a mai gândit la Pirispire, Andrus, Gamosul, Jars, Zuiat Gamsa Hordias, Momhrebi, Arvatski, nu suntem, sunt rațundati de Arkan, canonieri, Hedis, pleba de Arkui, Gamsa Hordias, Momhrebi, a iarahib de Uralot. Tu iarahi ce de bătut, am iarahit, modul de Tbilisi. Și el va se pierde pe Duiga, s-a armoit, nu sunt la Paracop, dar mi-l la Paracop, Simartles. Și era, mi-l ce unia, la Paracop, Simartles, dar Vico, mere ro, ai rugat ce interviu și zogirti, bolom de argexne va home. Rame mi ce unie, bolom de gagexne. Ce obia, ce mi cili, e segi gineba da, e segi mi vico, vidre, dar agața da omul. Să nu mă gine, sa cartul și rahte baru. E zgupe bi, e zmanic, gama, ananari, ananari. Asta paralel am hazit somi. Da, am tauriț, a apăcazit domidan, am ovedit. Sohumi daeț, da, sam cohorot, ai am problema, romeli ce e cumna mașină, zuiat gamsa hordea și am fost la stanetat. Ho, canonierii prezidenti, smagram, problema ce e cumna. Ce în arțerti, tabdat su zgude, agar conda, arto ce am și deși, da, arț galci. Ce în ramudini me dreși, dau țale trilena tabhazeti. Da, is ubeduri, mosahleoba, romeli maz, da, igera, sam și dobo, hercecule, bis, rusetis garantii, da, de buri. Ai rusetis, rusetone, biruari. Ho, vin da, vin cu garantorim, ho, la hercecule, bis, romeli, ce în dau de tabhazeti zrus. Am zis, adulia, da, abralo, dreșe, varnadzez, da, Ioselia, da, garantor, vini cu mașini. Da, verzi armoi, genis, Adamianebi, Taidra, Sohumidan, da, Amovida, Kodoris, Heoba, da, Šemdek, Suanetida, Suanetidan, Kide, Vermudian, Imitor, X, am hedro, da, Pirispereba, Umia, Samegaloš, Alenjiha, Čhorocu, Zuiat Gamsa Hordias, Momhrebsa, da, ca Vebulian, nu, X, este Martiba, Vergamo. ISS, Ubedure, Bahteba, da, Sakatoš, Zalien, Sudat, Daemtoa. Ei sari samțu harot, ai MPE biroi cu nen, cart, cahetis, caertene buli MPE, maraton cu ce înțar mod genea și guinda roi cu scor. Am de nicu, care s-a cartoloș, caertene buli s-a cartoloș me. Nu, tot. Aha, dau concrete, timitor, că MPE, ze gan s-a cutrebit nerviul, ups, ce înțar de heli suplimă, dar guinda, am de gomat chestul, da. Ai este tip periodia, da, tbili se lebis, didi nacili, anu, vinci tu leba elitat, arvice, ha, umrali soba, iho, ari, umrali soba, pentru beurișe, elba, vi cam atât. Odhmuzat, torme, cel, sunt vedgam sa hurdia, zarčene bi rocea, etare, bi arigare și arčene bi. Meu picru promas, olas didi șansi, conde, se uga vorci. Agram, nu, tbili se elita, șeikra, da, ce am o calbina, mă calac la gauși. Rai, ce ne dăm, care da, mi-a rost, vi-a zis, vi-a nu. Muholodes. Sfoarame ideea, arsevut, da. Sophe de bulisa buzole, ara, mașina apele arsevut. Holodesic, mașin, ai o gadarceni sa gethi, ora sa cartolo, urgur gadarce buda. Ikne buda, cam sa hurdia sa heli suple buda, zeu ziad cam sa hurdia, mă uit da. Amat, da i cerda tu, ese ni da i cerda, zeu ziad cam sa hurdia sa mohreps. Pirda pirase, ai rad, da ce era, tema, introidan, era, vinvis, zeu ziad cam sa hurdia, zeu ziad zeu ziad mogi, ora zeu ziad cam sa hurdia. Ho, ho, anu, esi hora, ani si ni amat, ani si ni imat. Akari horo, ce în modi șebrig de da sa cartolos, este din baza de eurocapșuri de bipicurt. Sam s-o hartez. E ca mod ce-mi zăget cu Saidan Mohte, hor am din Uila Barat, ia cam de. Gagi cu urde bada, Gheorghi Margvela Șulma, Gheorghi Maisuradzem, nimic oana și Zurab Joani asta. Me, David Treșela Șuli, da, Tengo Pchalat. Zurab Joani am dus toată partea. Am dus, ai mocat la Cheta Capșuri, generalul Dion. E că ți-a lăsat interesul istoriei, iar politicuri, partii, aki șeic, mi-am agram, sau organizații, sakit hebze, Čgupma, Rumelii zic, oa, tbili se lebi sa inițiativă, ci cu pizura, joani, ia zgauțe, recomandația, atko e sro, cam o stil. Adamiania, iți partiul lui Mușaoba, da, escați, da, gă, mareba, partii, sa scobaș. Da, zurab joani, hteba, are rogor, sunt aneta partii, sunt lideri, mem hteba rogor, smocala, că te cauți, generalul Dion. Aneta partii, da, cam o dis,
Da, ხდება მოხალხე კავშირი. კი. ოფისი პირველ ეტაპზე არის მწვანეთა პარტიაში, მუშტაიჩი, მაგრამ ნუ იქიბადება მოხალხეთა კავშირი. თუ შეიძლება თქვენ ამბობთ რომ მე გავიცანით ჟურაჟვანია, მაგრამ ხوارიცით რა განსხვავება იყო, რა ცვლილება იყო ჟურაჟვანიაში, როცა ის იყო მწვანეთა პარტიაში და როცა გახდა მოხალხეთა პარტიის. გაიზარდა. ჟურაჟვანია იყო ჩემი აზრით თანამედროვე პოლიტიკოსებს შორის ყველაზე უფრო მოყვედად მომზადებული პოლიტიკოსი. როგორც პარლამენტის თავმჯდომარე და როგორც ადამიანი, რომელმაც იცოდა სად მიდიოდა და რა უნდოდა. ხო თითქოს ძალიან უშუალო ადამიანი იყო, ჩემზე არ იყო დიდი. სულ განსხვავება იყო 5 თუ 6 წელი იყო და მე ბოლომდე სიცოცხლის ბოლომდე ზურას თქვენობით მიმართავდი. მიუხედავად იმისა, რომ იყო ადამიანები მასზე უფრო ასაკოვანი, რომელსაც არამხნაირი პრობლემა არ ჰქონდა, მაგრამ ზურას ბოლომდე და როგორი აი რატომ მოგეყები ეს ისტორია, ხო? მოქალაქეთა კავშირშიც, ხო? მაშინ დაიწყო მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირი, გითხრა რომ აი თქვენ ჩაგაბარებთ მოქალაქეთა ახალგაზრდულ კავშირს და მაშინ დაიწყო ეს მოძრაობა მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირის. მთელი 94 წელი ეს არის პერიოდი, როდესაც სამოქალაქო დაპირისპირება ჯერ კიდევ მიმდინარეობს, მაგრამ შევარნაძის მომხრეები, ანუ დე-ფაქტო ხელისუფლება იმარჯვებს, ასე ვთქვათ, და მიდის შეტევაზე, გადადის იბრუნებს რაიონებს და პარტიულ სტრუქტურას ჩვენ ვაშენებთ რა მოქალაქეთა კავშირიც და ამავდროულად არის ძლიერი პარტია, ეროვნული დემოკრატიული პარტია, გიაჭანტურიას პარტია, არის სხვა პოლიტიკური პარტიები და ჩვეულებრივი პოლიტიკური ბრძოლა მიდის, ანუ ყველა ემზადება მომავალი არჩევნებისთვის. ჟვანი, ანუ გამოდის რომ ერთგვარი მთავარსარდალია იმ ბრძოლაში, რომ არ დაბრუნდნენ ზვიადისტები, სწორად მესმის? პარტიული სტრუქტურის აწყობაში. კი, პარტიული სტრუქტურის აწყობაში, მაგრამ ამაში არის რეალური ძალაუფლება. და სად არის შეგვიძლია? მაშინ არაფერი. 94 წელს ის არის ჩვეულებრივი პარლამენტის წევრი და მწვანეთა პარტიის ფრაქციის წევრი, მაგრამ პოლიტიკურ ანუ ზურა აწყობს მოქალაქეთა კავშირის პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ კი არა, საორგანიზაციო სტრუქტურას, რომელმაც უნდა შემდეგ არჩევნებზე, 95 წლის არჩევნებზე მოიპოვოს გამარჯვება. ამას აკეთებს ზურა. თქვენგან რა სითხოს? თქვენ რაღაც ახალგაზრდა ადამიანები რომ ის მიდის? ო, ეგ ძალიან საინტერესოა. მოქალაქეთა კავშირი არ იყო ერთგვაროვანი ორგანიზმი რა. იქ იმ წუთშივე წავიდა ბრძოლა რა. იმიტომ რომ მოქალაქეთა კავშირში იყო ჯგუფი, აი ვინ მახსოვს, გია ჟორჟოლიანი, რომელიც იყო მომხრე იმისი, რომ მოქალაქეთა კავშირი განვითარებულიყო და ეთანამშრომლა, ვთქვათ, ჯაბაიოსელიანთან. იყო მეორე ჯგუფი, რომელსაც არა, ესე არ წარმოედგინა, ეხა ლანა გოგობერიძე, ელდარ შენგელაია, მანანა გიგინეიშვილი და ძალიან ბევრი. ანუ აქ ინტელექტუალებიც იყვნენ, ანუ აქ არისო პარტიული სტრუქტურა კი არისო და მიდიოდა ძალიან დიდი დაპირისპირება თვითონ მოქალაქეთა კავშირში. ვერ წარმოიდგენ როგორი შიდა დაპირისპირება იყო და ზურა ახერხებდა ყოველთვის რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები თავის მხარეს მიემხრო. ხო წარმოგიდგენია ხა რამხელა რთულია რა ზურასთვის, რომ აი ეს თბილისის ელიტა, საქმოსნები, ინტელექტუალები იყვნენ ზურას, აი გიждდებოდნენ ზურას, ეხა არ ვიცი, ქალბატონ ლამამ თქვა და ეს ერთ-ერთი მაგალითი იყო რა. ზურა მოახერხა რომ შევარდნაძის პოლიტიკურ პარტიას აი ეს მომხიბვლელობა მიანიჭა, მაგრამ არ გეგონოს რომ ჩვენ მაშინ უკონკურენტო ვიყავით. ძალიან ძლიერი იყო ეროვნული დემოკრატიული პარტია, იმიტომ რომ გია ჭანტურიას იდეები იყო ძალიან პოპულარული. ის მოითხოვდა წესრიგს, აითხოვდა რაღაც დისციპლინას, რომ შევარდნაძემ ვერ შეძლო ამის ყველაფერი, ჩვენ შევძლებთ და ასე შემდეგ. ანუ მე მაშინდელი კვლევები მახსოვს, რომ ეროვნული დემოკრატიული პარტია რაღაც კვლევებში ლიდერობდა, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა. 94 წლის დეკემბერში გია ჭანტურია მოკლეს, მათ შორის როგორც ამბობენ, დაპირისპირება იყო რაღაც კონკრეტულ თემებს. იმ კლიმინალებს ის ჯერათ მისი პრობლემის პოლიტიკური ვერსიის ხოლმე. მაგრამ აფეშვაში რო არა შევარნაძე, ამაში დაზგონებული. ვინ არის შუაში? ის რაც ოფიციალური ვერსია? ალბათ ხო. ეხა მაგათ ჩემზე კარგად ალბათ ირინას არის შუმა უფრო იცის და მას აქვს უფლება შეიტანოს ამ ვერსიაში კი ან არა. მე ამის უფრო ჯერა. მე ვიცი რომ გია ჭანტურიას ტიპის მართლობის წინააღმდეგი მაშინდელ საქართველოში ძალიან ბევრი იყო და მაშინდელ საქართველოში იარაღი იყო დავის გადაწყვეტის თემა. აი როგორც 37 წელს შეიძლება რა პრეტენზია ქონდათ ასეთი, რატომ უნდა ყოფილიყო? რატომ უნდა ყოფილიყავი ასეთი წინააღმდეგი ჭანტურიას მართლობის, რომ ყოველაზე წასულები? მე დარწმუნებული ვარ, რომ იყო რაღაცა კონკრეტულ საკითხზე დაპირისპირება, რადგანაც ჭანტურიამ როგორც პოლიტიკურმა ლიდერმა უკან არ დაიხია და ამ ადამიანმა გადაწყვიტეს, რომ მას გასწორებოდნენ. რეჩვენებიათ ვინ არის ამ იმ ქვეყანაში უფროსი.
Joani azi da sâmbas, Shevardnadze s-a urtit o bău, cam drăguț. Odi David scot, mi-au cobit în clară. Odhuzat, tot cum ai tăi celi, dar tot cum ai tăi celi, anari martevi celi. E sări perioada de rotesă, cai puțin măcar la câte căușii și cări, săc mai autorul proces nimitoru. Pentru tăi cu stâna medrului cu când nazvășe ne putemara. Ic credrion, nim credrion, nu psic mașulta corpusia, ic vermi disise economic origami tareba. Shevardnadze nișnavs, tămune buleps. Romelic, arariian, ai am măcar la câte căușii politic este gamtare bleb, magalita terterti temur șașiașuili. Și eu n-ați mai angariș suțevs adgilobri veliteps. Mai suțevs angariș adgilobri veliteps, pentru is ragatul acmas. Ești cirdeba cu la peri, im sahem se posap ce stuis. Romel mat Constituția un amius. Dar și eu n-ați mai zalian dit compromise, ai sahem se po ministrezi institute, magalita romel ce mă rebuli, o scoa adamianistuis. Rogur zambuben, bakur gulu aspesic, o ce mă rebuli, dar mere Nicolae Keșuile gahta. Dar nicom mogi cu aia, spatele meu nicom rogorț gahta. Ho, mașin calakis meri. Art Nicolae Keșuili are că la stau sru didim hardam ceria, titkos mo calakita ca și se parte. Mașin modași cu aia, rogorț are zeparte uluba. Titkos ai rara perioadă, mă rog, zeparte uluba, oltis a cartul și modași cu aia. Dar politica cu aia, plus, ho, mă rog, mainz, cu aia stilul sru, cu aia stane se ios. Ძალიან რთული პერიოდია და იქამდეც კი მიდის საქმე რომ შევარნაძე სხვა ჟვანია და ვინც იყო ადამიანი ვაფრთხილებენ რომ ეს ასე არ დამთავრდება შევარნაძე პირველი რა ძალიან საინტერესო რაღაც გამახსენდა 94 წლის შემოდგომაზე ტარდება არჩევნები როდესაც მოქალაქეთა კავშირი აყენებს კანდიდატურას ეს არის ზურაბ ცქიტიშვილი მეწარმე და ამ კანდიდატურას უპირისპირდება ბეგიაშვილი სახელი არ შემეშალოს ეს არის ორი ძმა არის ბეგიაშვილი, ერთი მალხაზ ბეგიაშვილი და ერთი აი პატრიოტთა ალიანსში რო იყო. ის არა პატრიოტთა ალიანსში იყო მეორე. რა თანამდებობაზეა ეს ხედრიონელი. ეხლა ალბათ თუ ნახავს ამას არ მოეწონება, მაგრამ ნუ მაშინ ჯაბაიოს მაშოთა კორპუსის ის იყო. ვაკეში. ხო და მაჟორიტარული არჩევნებია? აი ვაკეში, მაჟორიტარული არჩევნები. წარმოიდგინე, შევარნაძის პარტია, მოქალაქეთა კავშირის ყავს კანდიდატურა, მეწარმე კაცი და მისი ოპონენტი არის ბეგიაშვილი, რომელიც მხარდაჭერის სარგებლობს ხედრიონის მხარდაჭერის სარგებლობს. მოხდა ისე, რომ თვითონ სახელმწიფო აპარატის ნაწილი მუშაობს ხედრიონელებს. და მე მაშინ შტაბი ჩამაბარა აბსოლუტურად წარმოდგენა არ მქონდა არჩევნებზე და მაშინ ჟვანიამ პირველი გამოცდა მომიწყო და ჩამაბარა არჩევნები და ეს იყო ჩემი არჩევნები და ჩვენ როცა მივდიოდით და ვეუბნებოდით შევარნაძეს, რომ იცი რა, აი ეს ხალხი, სახელმწიფო ხალხი ჩვენი პარტიის წინააღმდეგ მუშაობს რა თითქოს შევარნაძე ამას მშვიდად ხვდებოდა თითქოს და ეს იყო აპარატი მისი აპარატი უშუალოდ ვინც იყო მაშინ ვაჟალურ თქმაინზე იყო მისი აპარატის ხემძღვანელი ეს აპარატის დიდი ნაწილი აი წყნეთით ანუ საინტერესო იყო რომ მაშინ არჩევნები მოქალაქეთა კავშირმა ზურაბ ცქიტიშვილმა წყნეთით წავაგეთ წყნეთის უბანმა გადაწყვიტა ყველაფერი ნუ როგორც ამბობენ იქ ძალიან დიდი როლი ითამაშა სახელმწიფო მაშინდელი სახელმწიფო მოხალეების ხო არ უშვებთ რომ გუნდის შიგნით შექმნა კონკურენცია ამით შევარნაძე. არა, მე მოგიყვები როდის შექმნა გუნდის შიგნით კონკურენცია. ეს შექმნა ოღონ მოგვიანებით. არა, შევარნაძე მაშინ არ იყო იმდენად ძლიერი რომ დაერტყა ჯაბაიოს ელენისთვის. ამისთვის მოამწიფა ეს პერიოდი და ერთ-ერთი იყო ეს. და სხვა შორის ამ არჩევნების შემდეგ შევარნაძემ თავის აპარატში წმენდა მოაწყო. აი პეტრე მამრაძე სწორედ მას შემდეგ ხდება შევარნაძის სახელმწიფო მეთაურის კაბინეტის ხელმძღვანელი? ადმინისტრაცია. არ იყო ადმინისტრაციაში. რაღაცა იყო. კანცელარიის ხელმძღვანელი იყო თუ სწორად? კანცელარიის ხელმძღვანელი მერე გახდა ზურას დროს. მოკლედ, რაც იყო სახელმწიფო მეთაურის მოდი ასე ვთქვათ, ადმინისტრაციის უფროსი დავარქვათ, შეიძლება ზუსტთან. აი მაშინ მოხდა ამ არჩევნების მერე ერთ-ერთი შევარნაძე ყველა ამ მომენტს ეხლა კი არ არის ესე კლიბებივით რო არიან, რომ პირდაპირ მაშებია რა ძალიან ოსტატურად იყენებს და იმიტომ რომ ისევ ვიმეორებ მას ალბათ აქ უფრო სხვა ამბიცია რომ საქართველოს სხვა ტიპის საქართველოს წარმოაჩინოს. უცხოს ისეთი ძალაუფლება არ არის კონცენტრირებული იმ დროს. არც არის და ხო კიდე ერთი საინტერესო დეტალი ალბათ იცი და შენ мама ყოველმა იცის რომ შინაგან საქმეთა მინისტრად ინიშნება შოთა კვირაია რომელიც ჯაბაიოსელიას ერთ-ერთმა კანონიერმა ქურდმა წარადგინა მოსკოვში. მაგრამ ეს შოთა კვირაია ხდება მთავარი იარაღი შემდეგ ჯაბაიოსელიანის წინააღმდეგ ჯაბაიოსელიანის ლოცვა კურთხევით ინიშნება? Ну, ასე ამბობს ჯაბაიოსელიანი თავის წიგნში და ეს მე სხვა მასალების დაყნობით მაქვს, რომ კვირაია ერთ-ერთმა კანონიერმა ქურდმა გააცნო მას მოსკოვში. გვარსაც ამბობს იმ კანონიერ ქურდის, არ გეგონოს რომ მერიდება, უბრალოდ არ მახსოვს, ჩემ დისერტაციაში წერი. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. შევარნაძე ძალიან ოსტატურად ლავირებს ამით. შემდეგ ტერაქტის შემდეგ
Situația იცვლება, რადიკალურად იცვლება. Მე მინდა გითხრა, რომ 95 წლის საპარლამენტო არჩევნები არ იყო მარტივი არჩევნები და საპრეზიდენტო არჩევნებიც არ იყო მარტივი არჩევნები. Მაშინ კანდიდატი არის ჯუმბერ პატიაშვილი, მეორე კანდიდატი არის ედუარდ ჩევარნაძე, ძირითადად ამ კანდიდატებს შორის მიდის ბრძოლა და რაღაც ეტაპზე იმის გამო, რომ ხალხი დაღლილია კორუფციით, უფულობით, უმუშევრობით, უშუქობით, უგაზობით, მან იმედ გაცხრება, ხო შევანაძე ვერ მოიტანა ის ისიცაც მოვიდა, ხო? დიდი შანსი ჰქონდა ჯუმბერ პატიაშვილს, რომ ამ მარჩევნებში მოეგო. დიდი შანსი ჰქონდა რა. Ну, საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ედუარდ ჩევარნაძე იმარჯვებს პირველივე ტურში. Არც თუ დიდი 60%-მდე აიღო თორცები ისა. მისი პარტია მოქალაქეთა კავშირი სულ მაშინ ვიღებთ 23%. Da, მოქალაქეთა კავშირის ისტორია ძალიან საინტერესოა. ზურაბ ჟვანია იყო ჩართული ამ სიის ფორმირებაში. ზურაბ ჟვანიამ შეძლო, რომ მოქალაქეთა კავშირის სიაში ისე დააბალანსა, რომ ახალგაზრდების გუნდი შემოიყვანა შემდგომ რეფორმატორებიც, რომელსაც დაერქვა. ის ინტელიგენცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ იმ ეტაპისთვის, რა, ქალბატონი ლანა, ნოდარ ამაღლობელი, ბწყინვალე ადამიანი, ელდარ შენგელაია, თამას გამყრელიძე, ლალი ჯავახიშვილი, ანუ თითქოს ისეთი ხალხი, რომელიც აი მართლა ელიტა იყო იმ დროინდელი ინტერნეტ. ეროვნული მოძრაობიდან რატო არ წამოვიდა იმ დროს არავინ და რატო დარჩა ყოფილ კომუნისტები? ვიცი რა, ყოფილ კომუნისტები არ იყო მოქალაქეთა კავშირი, უკვე მოქალაქე ზურამ შეძლო. კანდიდატები არიან შევარდნაძე და ჯუმბერ პატიაშვილი, ცეკას პირველი მდივანი ორივე. და არ დაგავიწყდეს ბოიკოტი აქვს, კაცო, არ აღიარებს მაშინდელი ეროვნული მოძრაობა არაფერს არ აღიარებს. ზვიადისტები ერთ-ერთი დიდი შეცდომა იყო, რომ ყველაფერზე ბოიკოტზე მიდიოდნენ. აი ისინი არ ცნობდნენ ამას ყველაფერს. ბოიკოტია, არ არის, მათთვის ეს არ არსებობს. ისინი იკრიბებიან ჯერ კიდე სადღაც გროზნოში და უზენაეს საბჭომ ფუნქციონირებს ამ დროს, კაცო. ანუ თვითონ განაცხადდეს უარი. რა თქმა უნდა, თვითონ მოიჭრეს გზა სამწუხაროდ. სხვა ისეთი ეროვნული მოძრაობის წევრები, რომლებიც ზვიადისთან ვერ იყვნენ დალაგებულები, მაგრამ ეროვნული მოძრაობიდან მოდიოდნენ. ესეთი ძირითადი ხალხი შემოვიდა ეროვნულ დემოკრატიული პარტიიდან. ვანჩკა ხუხუნაიშვილი, ну ის ხალხი ვინც არის ახლა, ვინც იყვნენ ეროვნულ მოძრაობაში რა, მე ხო მამუკა გიორგაძე, მე ვცდილობ ობიექტური ვიყო, აი ყველაფერი იგივე ირინა სარიშვილი, რომელიც მაშინ ძალიან აქტიური იყო ეროვნული და ძალიან დიდი დამსახურება ჰქონდა, ვიცე-პრემიერიც იყო შევარდნაძის დროს, გადადგა, ძალიან რთული იყო საქართველოს, ძალიან რთული ისტორია აქვს რა. მაგრამ ეს რასაც ზურაბ ჟვანიამ გააკეთა, ის ქმნიდა იმ პარტიას, რომელიც მე მის საპარლამენტო პარტია უნდა ყოფილიყო, ანუ ის თავის კონკურენტებს ხარ მოიყონდა. ხო? მაგრამ საკმაოდ შეძლო ეს დააბალანსა და დიდი ნაწილი მოქალაქეთა კავშირის განხეთქილება მოხდა მოქალაქეთა კავშირში. რაღაც გუნდმა დატოვა გია ჟორჟოლიანის მეთაურობით მოქალაქეთა კავშირი და შეძლო ზურაბ ჟვანიამ ისეთი გუნდის შეკრა, რომელიც პარლამენტში 95 წელს შეიყვანა საკმაოდ კმენდუნარიანი უცნობი ახალგაზრდები ეგრეთ წოდებული და ეს აი ვინ იყვნენ ეს უცნობები რა? მიხეილ სააკაშვილი. დათო ონოფრიშვილი. კობადავითაშვილი არ იყო, კობადავითაშვილი საკრებულოში შევიდა შემდეგ. კიდე ვინ იყო პირველ თაობაში? ეგრეთ წოდებული რეფორმატორები რა. რა ვიცი. ბარამიძე, ტყეშელაშვილი და თო. და ჟვანიას მოყვანილია ეს ხალხი? ყველა. მიშა ძალიან საინტერესოდ ჩაეწერა, მოხდა მოქალაქეთა კავშირის სიაში. არ იყო საქართველოში და უბრალოდ ზურამ დაჟინებით ზურამ და მისმა როგორც ჩანს მისმა მეგობრებმა გაუწიეს რეკომენდაცია. და რატო ეთხოვდა ჟურას? შეიძლება არ მოეწონოს ახლა ვინმეს, მაგრამ მე ისე ვიმეორებ, სიმართლეს ვამბობ და არაფერი. ზურა რატო ეთხოვდა ასე დაჟინებით სააკაშვილს? გაუწიეს რეკომენდაცია ზურას მეგობრებმა, რომელსაც ის ძალიან ენდობოდა, რომ ეს არის ძალიან საინტერესო პიროვნება და ვინ იყო ეს მეგობრები თუ საიდუმლოა? ვინც მასთან ურთიერთობა, მასთან ქონდა ურთიერთობა ამერიკაში, არ მახსოვს გვარები რა, ნამდვილად ვიცი, რომ არც დასამალი არაფერი არ ამაქვს რა. და ისე რომ ფიზიკურად წესიერად არ იცნობდა. მიშა ერთხელ შეხვედრილი იყვნენ, თუ არ ვცდები, გადაკვეთილი იყვნენ და გია ბარამიძესთან მეგობრობდა მიშა. ანუ ის როცა საქართველოში ჩამოდიოდა, გია ბარამიძე იყო ადამიანი და ანუ გია ბარამიძეს, ანუ მიშა 95 წელს მოხვდა პარლამენტში, როცა ესეთი აქტიური პოლიტიკური კამპანია მისი არავის არ ახსოვდა რა. იგივე რეზო ადამია კახაჩა, ბევრი ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო პარლამენტი იყო მაშინ და ეხლა გეტყვი რა იყო პარლამენტარიზმის ზურას გაგებით. ჩვენ როცა მოვედით ამ პარლამენტში, ეს შენობა ვაფშე საერთოდ დანგრეული იყო. წინა შენობა იყო აღდგენილი. აქეთ ახხარე ეგრეთ წოდებული ბეკორპუსი იყო შევარდნაძის სამფლობელო. სამფლობელო, მაგრამ შევარდნაძე სასტრაფოდ გაიქცა აქედან, იმიტომ რომ აღორც კი აღადგინა
კანცელარია, ანუ ცენტრალური კომიტეტი მისი აშენებული იქ გადავიდა და იქ ბევრად უფრო კომფორტულად იყო ვიდრე პარლამენტთან, რომელსაც არ ქონდა ახლა მისთვის ძალიან კომფორტული არ იყო. წარმოიდგინე, 3 წელი გამკაცმა გაატარა ჯოჯოხეთში. კაცმა, რომელმაც პირველი მდივნობიდან დაიწყო და ხელი შეეძლო დაერტყა და იყო ასეთი ლეგენდა, რომ ერთხელ მარცხენა ხელი ააწევინა ერთ-ერთ თათბირზე ადამიანებს, რომ ენახა რა საათები ქონდა და მე საათების მიხედვით ვიღაცები გაუშვა სამსახურიდანო, იცი ეს ლეგენდა. ანუ რაღაცა შეხვედრა იყო და უთხრა, რომ აბა ვინ არის მომხრე, ხთხოვთ ხელი აწიოდა, ხო მარჯვენა ხელი უნდა აწიოდა, მარცხენა ხელი ააწევინაო, იმიტომ რომ საათები რო გამოჩენილიყო. და იმის და მიხედვით ვის რა საათი ეკეთაო, მე ეს ადამიანები დაემშვიდობენ სამსახურს. აი ცოტა ძველ კითხვას დავუბრუნდები. ჟვანიას განსხვავება მაინტერესებს. როგორი იყო ჟვანია მწვანეთა პარტიაში და განსხვავებული? მე არ ვიცი ჟვანია როგორი იყო მწვანეთა პარტიაში, მაგრამ მე ვიცი როგორი იყო პარლამენტში. პარლამენტში რომ მოვიდა ზურა, იმიტომ ვამბობდი, ეს იყო დანგრეული. მოვედით, იყო ერთი კომპიუტერი, მაშინ გოგუაძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე, გოგუაძის შემდეგ მოდის ზურა. ამ კომპიუტერს ჰქონდა მწვანე მაუდის ნაჭერი გადაფარებული და არაფერი არ იყო რა. ზურა ჟვანიამ პარლამენტის მშენებლობა დაიწყო ბუკვალურად, რომ აღდგენით და იყო ასეთი დეპუტატი, ძალიან კარგი ადამიანი, ღმერთო გამახსენდეს სახელი, სოსო ხარატიშვილი, რომელიც იყო ყოფილი მინისტრი, ყოფილი რაიკომის დივანი, მაგრამ საოცარი ადამიანი იყო, ეს იყო მშენებლობის ერთ-ერთი, აი ძალიან, და ამ ადამიანმა იმ დაფინანსების პირობებში შეძლო ეს წელიწად ნახევარში აღვადგინეთ პარლამენტი და რაც თავარია პარლამენტარიზმი რა იყო ზურასთვის, აი რაც ძალიან მნიშვნელოვანი, რაც აკლია საქართველოს და რაც აი ზურა ჟვანიას რო აი დაანახა, ეხლა რა ხდება პარლამენტში, არ ვიცი რა, მაგრამ არ ამაყებდა. არა, პირიქით. აი რა იყო პარლამენტი? ჩვენ ვიყავით სამი პოლიტიკური ჯგუფი ვიყავით შესული. ეს იყო მოქალაქეთა კავშირი, ეს იყო ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, რომელმაც თქვა, რომ მე ვარ ოპოზიცია თქვენი და საკმაოდ დიდი ნაწილი იყო წარმოდგენილი, ჩვენ 23% ავიღეთ, ეროვნულმა დემოკრატებმა 7 აიღეს და ასლან აბაშიძე იყო აღორძინების პარტია, ესეც საინტერესო ისტორიაა. ასლან აბაშიძის პარტია და მოქალაქეთა კავშირი ვიყავით პარტნიორები, მაგრამ ვერ შეფთანხმდით სიაზე, იმიტომ რომ აქაც ზურამ და შევარდნაძემ ივაშკაცეს. მათ ის ადამიანები ჩაწერეს სიაში, შენ დაღრილი ხარ ძალიან. რომელიც არ მოწონდა ასლან აბაშიძეს არ მოწონდა. აი როსტომ დოლიძე იყო ასეთი ადამიანი ერთ-ერთი, რომელიც ასლან აბაშიძე ხო იცი რაც იყო, ხო? ვიცი. იქიდან გამო, ხო, იქიდან განდევნილი ყავდა ეს ხალხი. ანუ ამ ხალხს უფლება არ ქონდა ბათუმში ჩასულიყო, წარმოიდგინე რა სიტუაცია იყო. და ესენი ჩასვა მოქალაქეთა კავშირში. მოქალაქეთა კავშირში ჩასვა. აი შევარდნაძემ და ჟვანიამ, განსაკუთრებით შევარდნაძემ თქვა, რომ არა, მე მინდა ეს ადამიანებიც, ესენი ჩემი მხარდამჭერები არიან და ამაზე განხეთქილება მოხდა. გვინდოდა ერთიანი სია ყოფილიყო მოქალაქეთა კავშირის და აღორძინების და ამის გამო ასლანმა თქვა, რომ არა, მე ჩემი ხალხი მეყოლება და თქვენ ყავდეთ ეს თქვენი როსტომ დოლიძე სიკეთეში მოგახმაროთ. და ამითი გაიყვანოს აღარ არის. სიამკვილობა დაიღო არ შევარდა. პირველ ეტაპზე არა, მაგრამ აბა მე საიდან იწყება ეს საფუძვლები აღორძინების კავშირი 99 წელს ვინ დაეტაკა ერთმანეთს? 99 წელს ასლან აბაშიძის აღორძინების კავშირი და მოქალაქეთა კავშირის შორის ხდება ბრძოლა და პირველი კბილების მოსინჯვა ასლან აბაშიძემ 98 წელს ადგილობრივი არჩევნების შემდეგ გააკეთა. გადავახტე, უკვე მოგიყვე ეს ისტორია? თუ 95 წელს დაუბრუნდა ჟვანიას დაუბრუნდები. აი ჟვანიას რა იყო ჟვანიასთვის პარლამენტარიზმი? აი ბევრი ამბობს, ბევრი აქებს ზურას, მაგრამ აი დეტალებში არ შედის, ხო? ხო ესეთი დაძაბული ისტორია იყო პარლამენტში. ხო, ძალიან დიდი კრიტიკა ქონდა, გვაკრიტიკებდნენ ეროვნულ დემოკრატები, რავი მოღალატეები, ესენგეს მომხრეებს გვეძახდნენ რაღაც. ზურა აი ამ შეხვედრების მერე ჯდებოდით ერთად და ამის მასპინძელი იყო ზურა ბჟვანია. სუფრაზე. და იქ ვარკვევდით ყველაფერს ერთმანეთში. მეგობრობდით, ძმაკაცობდით, მაგრამ როგორც კი პარლამენტში მოვდიოდით, ჩვეულებრივად ერთმანეთს მოპონირებდით. იმიტომ რომ ზურა ამბობდა, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკოსები. დღეს ჩვენ ვართ ხელისუფლებაში. ხვალ ოპოზიცია უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში. და ეს თემები, რაც თქვენ დახვდათ, ვიცესპიკერი იქიდან, რა ქვია, ოპოზიციიდან, კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ოპოზიციიდან, ეს ჟვანიას მოგონილია. თქვენ ხო არ გონიათ ეს მამა უჩვენოში წაიკითხა ზურამ და იქიდან ზურამ ეს დაამკვიდრა, რომ პარლამენტი არ არის მარტო მართველი პარტიის, რაზეც ეხლა ძალიან გული მწყდება, მე რაც ეხლა ხდება. ამათ გონიათ, რომ რაღაი უმრავლესობაში ვარ, 53%-ს ავიღებ, 48-ს თუ 51-ს, მე ვარ ყველაფერი. ჩვენ მეორე ნაწილი საზოგადოების გვავიწყდება. ანუ წარმოიდგინე, 21 წელს ჩატარდა არჩევნები. მართველმა პარტიამ აიღო 46%. დღეს რო გადახედო სახელმწიფო სამსახურებს, 46% არის მართველი ელიტა სახელმწიფო სამსახურებში თუ 99%. შეიძლება ნაკლებია, უბრალოდ
izulebuli arian, tu aro, ce un harz ghicer, tore, gagdeben sa psahurden. Surajoni, amisi, absoluturi sa ține am de goi. Iis parlamentis aparat, ci mogau da, da, mi-a nebinomelit mere, e ca matebudnen, mogau la kitakau și zisu hardam ce nebiro, bicio, es hauhira, to mogau, parlament. Es un iho, ce un im trebuie arian. Când s-a potrivit, schonebuli amașukeli, gamurceu, da, mi-ti rezu amașukeli, mogau la kitakau și stau zumaris moad gilei, o mașină. Roes, rogor, zura, ese nici ce nim trebuie ani, și rogor nici n-au amat, parlament, ai Google la piașul ei, asta e tiri, Republicului Partei Dan, culeuit centris directoriu. Nu, Republica ei, ora. Raundul da, Joanias, când ești. Joanias, unde da, civilizebuli, europuli, parlamentist, da, puzneba sa cartuluși. Inset pirobevșitski, iago, rodesat, odhmuzat, hramet, celigavi, xeneme, ho? Ai manam zura joanias din amdec ahali memarjuene bi daic ca den brzolas. Ahali memarjuene bi albatici. Hor sa idan ishua is partia, tu arici mogi hobi. Ho mogi hobi. Ai se ghi. Ho, anu, mașina ski roca zura joanias e iho, asla na bașin zem sakmea asta zura joanias. Rotitkos zura joania gegmavda asla na bașin zis prelubas. Sa interesu versia. Ki. Mam pirobevșitski, ce nu aherhebdit, a orgit zinebastan, civiluri urtiertobebi shenarchvenebas parlamentshi zuras kharchze zura dgamda qoltvis pirvel nabichs zura ambobda ro parlamenti es aris chveni mtavari politikuri organo chven er parlamenti ari dialogi parlamenti ar ari adgili ro achveno shen ro esegi ro shen rogor chagrav sxvas zura ampirvebda printsips ro sakartvelos parlamentshi una qvelam qvela mokhalakem tavisi tavi dainakhos da ar una irgznos tavi da dachagrulat Ugled, 95-95 წლის პარლამენტი იყო ძალიან საინტერესო, ერთ-ერთი ყველაზე შემოქმედებითი, ერთ-ერთი ყველაზე სამაგალითო, აი მაგალითად საპარლამენტო დელეგაციები. Ირინა სარიშვილმა არ ვიცი მოგიყვა თუ არა, აი სტრასბურგში როგორ მიდიოდა დელეგაცია. დელეგაციაში იყო ზურაბ ჟვანია, ლანა გოგობერიძე, კახაჩიტაია თუ არ მახსოვს, მაპატია თუ და ირინა სარიშვილი, რომელიც პარლამენტში წარმოიდგინე, აი da, ho, gonesc da, mă gonesc vânu cu cine ești ulit, a, ce bătut stai. Poglet, parlamentul rogori camati cu acta. Ic, es delegația. Ic o sautra de tian. Da, ic zura ai ma sambu da mi maxos, ai ma ramu de nimi vizit zevar zura de tian, tian am copilor. Ce nari sakit hebi. Romelis parlamentul camat obt mara ai am sakit hezem. Tu ai euro sapcio și gata vrei ne baze NATO ze. Ai var de tian ne, ai ce nici amu vedi tu ertat gela paracut. Ise chiar adresul gai pare bine, holme. Umrole sobis martor ragat nații li s-a găsit. Bine, că zura amiti am acum, dar ai ese tivar, tra. Și eu am atut, s-a cartoluș. Și eu ne-am zis, o la persoană că tipt. Esa, tutmeti, ne-ați hramit în parlament, zalian zime ico, otmuza tramiti celi. Ana marto imiti, rusul a dat, o trebuie roșit teractit. Da, esi ico, ca mașini de cartoli, spețam sa horebis, didi lapsusiro, tvilisi scenci, da ușe sa amhela teractit. Ctanisi bahshi, bahidan, da, hlubito, odsam de șeia regebulma, dgupma, iar și mi-i tana, șeia ornat de zeda, mi-i zmancanaze. A ministra sa hlemetski era ugia, afganici. Specnaze iho, mașin, ruseti sam hedro specnaze, da, hlubito, am șemat genul bașii, ormoc ca cei oameni goni. Nu, am uitgine, era. Aia când dai, oda, odhmuza tramet cel, zalian didi, cudi roli, tamașa, economicul macrizma, ce zalian nu-i avut mașini, mi-i mulebi ruset, zeda ruset, mama, și default e gamoa, scada, da, sa cartoloși, lari ce am uișat la economica, pensii zgauțem, lobby, tema gașita, da, odhmuza tramet cel, da, a nu, odhmuza tramet cel, sarcele bismi, de coca, nața, uita, țin, ce nu, a ce nebdi, zalian, magar, șede gheps, romagari tipe bi-i avut, cu ganaț, hadi gawa, că te troi, euro, sapce și guinda, este zuras, tavidan borum de zuras, ideea e, oi, la pertana medroves. Zura, am cuvintele de asta, oare, și-au arătat să-și caute zalien magari partneri. Magram, ai, e ca rutcuișen, am cuvintele, am cuvintele, am cuvintele, da, și-au arătat ze, am dat pe dispire bas. Parlament, ce hobby, au uitat, ai jura, joania, scundi, da, se utcoati să. Tauru bașia, bă, vin moicona. Hola, nomenclatură. A nu, ro, et pani ce sugo e camata, da, este ce se bune privat ca modiul. Când ne-a zis, romel supru în dobă, da, și-au arătat ze, e tot de un reformator, tu nomenclatură. E doar ce-au arătat. Tavi staus? Magram Marta Hoveri, care nu e pe Ulgan, trebuie să o gata de dat, gata să sunt aici. Ara, Iko Sakit, trebuie. Iți era, ne șeau na Zalian Artuli, că zacunda ga amuli. E ca iert istoria s-a mogit, vedem el ce barda ga interesus. Magram Zalian Sudia, dar Artuli a sacat totul istoria Zalian Sudi Purcelia. Rugul Muhtar Rusit sam și dobuie bi abhazeci. Șeau na ze categoriul lui Cinam de Gigo Rusit sam și dobuie. Categoriul lui Cinam de Gigo, da, e zgela ce ar fi să acta, vesting și ar nici nu li batu în gelas, sau țarii zic nesiți, hoci. Hoda, rascu e bote, ha, momi varda, tau idan,
ხო, შევარდნაძესთან დაკავშირებით, როგორ მოხდა რუსეთის სამშვიდობოები. ჩავიდა შევარდნაძე ამერიკაში, კლინტონია პრეზიდენტი და თხოვა, რომ მხარდაჭერა, ამერიკის მხარდაჭერა საერთაშორისო სამშვიდობოები შემოვიდნენ საქართველოში. კლინტონმა უთხრა, რომ სამწუხაროდ ეს ახლა არ არის პერიოდი, როდესაც ამერიკის ამომრჩეველს კონგრესი ან სენატი დაარწმუნებს, რომ ამერიკელი ჯარისკაცები უნდა წამოვიდნენ აფხაზეთში. წარმოიდგინე რა ტრაგიზმია, რა შევარდნაძე. ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ყველაფერი გააკეთა, რომ დაენგრია რკინის ფარდა, დაეშალა ბოროტების იმპერია, ჩადის ელემენტარულ თხოვნით, რომ თავის 4 მილიონ ნახევრიან ქვეყანაში, გაუბედურებულში, 94 წელია, რომ სამშვიდობო, საერთაშორისო სამშვიდობოები შემოიყვანე. და მაშინ იძულებული ხდება შევარდნაძე, ამას არსად არ უღიარებია შემდეგ ეს, მე მგონი. თუ აღიარა, ხო ძალიან კარგი. იძულებული ხდება შევარდნაძე, რომ მოსკოვს თხოვს სამშვიდობო მისია. ანუ ფაქტიურად გელს მიაბაროს და რო არ ეთხო არავისთვის რა მოხდება? ვინ უნდა ამდგარიყოს შუაში? არავინ უნდა ამდგარიყო. ნუ რუსების დადგომას ხო არავის არ მომჯობა. ნუ დღევანდელი გადმოსახედიდან ეს ხო ძალიან ადვილია დღეს ესე ილაპარაკო. გიორგიევსკი ტრაქტატი რო არ მოგვეწერა? მე მგონი გიორგიევსკი ტრაქტატი შეიძლება არანაკლები. მე მგონია რომ უფრო მეტი დანაშაული შეიძლება იყოს ზოგადად ის რომ რუსები მოკავს სამშვიდობოთ, იმიტომ წინასწარიც რომ რუსები სამშვიდობოთ. ხო შეიძლება ესეც ძალიან დღევანდელი გადმოსახედიდან ეს მარტივი სათქმელია, მაგრამ წარმოიდგინე, მაშინ არის იმისი საფრთხე, რომ კაცმა არ იცის შევარდნაძე ხო თulis რო შეიძლება თეორიულად 14 წელი არ დაგავიწეს ჯერ კიდე გამსახურდეს მომხრეები და აფხაზეთის სეპარატისტები რო გაერთიანდეს, დღეს შეიძლება ხო რაღაცას საუბრობ ისეთეს რო ვიღაცამ თქვა რომ რასისულელეს ამბობ, მაგრამ თეორიულად ყველაფერი შესაძლებელია. ჩვენ გვებზოდნენ ის ჩეჩნები 80 აფხაზეთში, რომელიც შემდეგ შევარდნაძემ მათი შვილები, დები, ძმები და დედები გამოატარა საქართველოზე, რაზედაც პუტინმა დაბომბა საქართველოს ტერიტორია. ანუ ხო წარმოგიდგენია, ესეა პოლიტიკა რა. არ გეგონოს, ეხლა მე არ გამოვდგები შევარდნაძის ადვოკატად, მაგრამ არ გეგონოს, რომ ეს იყო მარტივი გადაწყვეტილება მისთვის და მეცაც გეტყვი, დუმაში ჩავარდა რამოდენიმეჯერ ეს სამშვიდობოების საკითხი. შენ გონია რუსებს უნდოდათ ძალიან? რუსეთს მითუმეტეს არეცალათ რაღაც. ხო, არეცალა რაღაც პერიოდი, მე ძალიან შემოტრუბრუნდა რუსეთი. რაღაც პერიოდი იყო ჩამოსული გრაჩოვი, ვისი ნათლიაც თუ ნათლული იყო ეს ვარდიკო ნარდიბაიძე, თავდაცვის მინისტრი, რომელიც შევარდნაძემ დანიშნა დათო მერთო დამახსენე, დათო. დღევანდელი მრჩეველია სალომე ზურაბიშვილის. ძალიან კაი ადამიანია. თევზაძის მაგივრად. არა, პირიქით, თევზაძე დანიშნა ვარდიკოს მაგივრად, შემეშალა, ბოდიში. ანუ ვარდიკო ნადებაიძე დანიშნა, რომელიც იყო გრაჩოვის, რომელიც ალაგებდა ურთიერთობას გრაჩოვთან და ერთი პერიოდი მე ძალიან კარგად მახსოვს, 96 წელია, ჩამოსული იყვნენ რუსის მაღალჩინოსნები და უკვე ვამზადებდით დევნილების შესვლას გალის რაიონში. ანუ აქამდეც კი იყო საქმე. ანუ არ იყო ესე მარტივი. დღეს ხო ეს ყველაფერი არავის აღარ ახსოვს, არ ჩვენ გახსოვს, ხო? იყო საქართველოში ესეთი პერიოდი, როდესაც რუსეთის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი იყო ჩამოსული და გვეუბნებოდა, რომ всё, ეხლა ჩვენ შევიყვანთ გალის რაიონში პირველ ნაწილს დევნილებს. რატო არ გამოვიდა? იმიტომ რომ რუსები არიან. რა შეუსრულებიათ ეს რო შეესრულებიათ? ხოდარი ზუსტად მაგიტომ მგონია რომ სამშვიდობო. ხო, მაგრამ მე მაინც მგონია რომ გამოუვალი მდგომარეობა ქონდა ედნარ ჩევანაძე, შეიძლება დღევანდელი განმოსახედიდან ადვილია ამაზე საუბარი, მაგრამ ეს დაახლოებით როგორ არის, იცი? ერთი ხუთ წლის მერე რომ ვიღაცამ ჩემ ადგილზე შენ გელაპარაკო სანქციები, რატო არ შეუთახთა შეუერთა საქართველოს. მესმის, მაგრამ მე მგონი რუსი სამშვიდობოების მოწვევა საქართველოში რუსეთთან ვაჭრობა, რომლის ფული ხმარდება უკრაინის შენი ძმების წინააღმდეგ და შენ ბავშვები ყვდებიან უკრაინაში იმ ფულით, ა? არა, ეხა უტრერებას ვაკეთებ, მაგრამ ესეა. ხო, მაგრამ მესმის რომ ისტორია ხო რაღაცა, ცოტა უნდა ამაღლდე, ხო, ეხლა 94 წლისზეც ძალიან რთულია დღეს საუბარი, ისევე როგორც დღეს ხო საბოლოოდ 1793 წელზე ვერ შევთანხმებულ ვართ. ხო? რა იყო ეს? Ну, მე მგონი სავალდებულო არ არის მთელი ერი რამეზე შეთანხმდეს. ასეთი რამე არ არსებობს, ასეთი ამბავი ჩემი აზრით. უბრალოდ რუსეთის სამშვიდობო მოწვევა ჩემთვის ისეთი ანეკდოტია. კაი, კი ბატონო, ჩაუთვალოთ. ეს ჩვენი საუბრის მთავარი ამოცანა. ეს ის ახალ იქი გადმოსახედნა შეიძლება რაღაცა იმენად უცნაურად ჩანდეს. ჩემთვის მარტივია გითხრა, რომ მაშინ მე ხელისუფლებაში არ ყოფილვარ, მაგრამ მე უბრალოდ მესმის იმ ადამიანის ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება და მან იცოდა რომ ფაქტიურად მგელს აბარებდა კრავს.
არ გეგონოს რომ ეს მან შეგნებულად გააკეთა და მან მას უნდოდა ეს შეგნებულად გააკეთა მაგრამ შეიძლება არ უნდოდა ისეთამე მოუწია ამის გაკეთება მოდი დაუბრუნდეთ ახლა ამ პერიოდს 98 წელი იყო ძალიან დიდი რყევა საქართველოს ეკონომიკისთვის და ჩვენ ფაქტობრივად ვიღავ აღმოშით პერიოდში სადაც უშუქობა, უგაზობა, უფულობა, პენსია 7 ლარია, ვერ გავცემთ ამ პენსიას და ადგილობრივი არჩევნები ჩატარდა 98 წელს. მაშინ სიტუაცია როგორია? სახელმწიფო მინისტრი არის ლეკიშვილი. კი, ლეკიშვილი. ქალაქის მერად მოდის ვანო ზუდელავა, ძალიან ენერგიული კაცი იყო, ფოთის მერი. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოქალაქე მაშინ ჩავატარეთ პირველად პროპორციული არჩევნები მთლიანად. ესე ჩვენი ეს ადგილობრივი. ხო, რეფორმატორების დამსახურება იყო და მაშინ პირველი ალიყური მივიღეთ გამოცდილი პარტმუშაკებისგან, რომ ეგეთი შესულელი მეორეჯერ არ გააკეთოთ, იმიტომ რომ 38% აიღო მოქალაქეთა კავშირმა და საკრებულოში პირველი კბილები დაგვანახა თბილისის საკრებულოში ასლან აბაშიძემ, როცა მან გაერთიანა მოქალაქეთა კავშირის გარდა ყველა და უმრავლესობით გაიყვანა საკრებულოს თავმჯდომარედ აბავინ ლადო კახაძე. მე ლეიბორისტად ვიცოდი. ხო, ლეიბორისტი იყო. მაგრამ ასლანმა დაიყვანა? ასლანი თხარდა ჭერით, აბა რა. აი ასლანს რა დაუბრუნდეთ, თქვენ თქვით რომ თავიდან ესეთ დალაგებული ურთიერთობა ჰქონდა პარტნიორული შევარდნაძესთან და მე რაღაცები იცვლებოდა. და რამ ჩამოუყალიბდა დალაგებული? არა, თავიდან არ ქონდა ასე, იცი რა. ისო ზვიადის სახელით იყო, ხო, პირველად გაჩენილი ქართულ პოლიტიკაში. ასლან აბაშიძე აირჩიეს ბჭყალებში უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის კანონის დარღვევით. საფუძველი აიქ იყო უბედურების. იმიტომ რომ რაღაც ჯგუფმა ამბობენ რომ დოლოჩ შევარდნაძე ყავდა არჩეული და მთელი არა ის საერთოდ წევრი არ იყო უზენაესა უმაღლეს საბჭოს. წევრი არ იყო უმაღლეს საბჭოს. მე მესმის ასეც ამბობთ 100% უბრალოდ სხვა რაღაცის თვამინდა რომ როდესაც ხელისუფლება ისე შეიცვალა როგორც შეიცვალა ასლან აბაშიძეზე ინერვიულა. იაგო არ დაგეთახმები უყურე შევარდნაძემ რა გააკეთა 92 წლის ოქტომბერში არჩევნები ჩაატარა. გაგრადაცემულია ძალიან ძიმე არჩევნები, მაგრამ არჩევნებზე ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა. მან თავისი ლეგიტიმაცია არასრული განავიხდა, მაგრამ მიიღო და თან კენჭი იყარა რად? სახელმწიფოს მეთაურად. პარლამენტის თავმჯდომარე, წერა სახელმწიფოს მეთაური. ანუ ეგ ერთი. ასლან აბაშიძე როგორც მოვიდა ხელისუფლებაში ზვიად გამსახურდიას თან იყო ჯგუფი, ამბობენ რომ ქორიძე იყო ერთ-ერთი, რომელმაც უწევდა ლობირებას. ასლან აბაშიძეს, ასლან აბაშიძე ფაქტობრივად ძალით გაიყვანეს უზენაეს საბჭოს თავმჯდომარედ აჭარაში, რასაც მერე მოყვა რეპრესიები, იმიტომ რომ საქართველოში დაიწყო არეულობა და არავის არ ეცალა და ასლან აბაშიძემ შეძლო იქ შეენარჩუნებია სტაბილურობა, მათ შორის აი ამ თავისი ძალაუფლების ხარჯზე, რეპრესიების ხარჯზე და რაღაცა პერიოდი საქართველოსთვის მაგალითი იყო, რომ ბიჭო ხედავ აქ რა ბარდაგია. მოკაცრავად ამ გამოთვლით. ასლანთან წესრიგია. აჭარაში რომ შესულიყავი ჩოლოგზე, საზღვარი უნდა გაგეულო ბჭალებში, ანუ ხო. და იქ სხვა ცხოვრება იყო რა, აქედან რომ ჩადიოდნენ ხალხი დასასვენებლად, ითვლებოდა რომ ხედავ რა ქნა ასლანი, მაგრამ ხედავ რა მაგარი ასლანი. ამითი ბრავირებდა ასლანი 98 და 99 წლის არჩევნებზე. და შემდეგ უკვე დიდი მადა გაუჭდა ასლანს. პირველ ეტაპზე ვერ ვიტყვი რომ ასლანი და შევარდნაძე კონკურენტები იყვნენ. არა, ძალიან თანამზრახველები. შემდეგ უკვე შევარდნაძე როცა 95 წელს აირჩიეს და მან გამოიმარჯვა აი ამ დაამარცხა მხედრიონი და ძალაუფლება მოეკება. ასლანმა დაიწყო მასთან ანგარიშის გაწევა. მაგრამ ასლანმა როგორც კი დაინახა რომ მაინც აჭარა უკეთესი მაგალითია ვიდრე დანარჩენი საქართველო, ისე სწრაფად არ ხდება, იმ წუთშივე დაუწყო ბრძოლა. ანუ მან პოლიტიკურ ოპონენტად და პარტნიორად მოინდომა, შევარდნაძესთან თანასწორად მოინდომა, ოფნა. და 98 წლის შემდეგ, 99 წლის არჩევნების თავალი ინტრიგა რა იყო? ასლან აბაშიძის აღორძინება და ედვარდ შევარდნაძის მოქალაქეთა კავშირი. მაშინ ესე ზურას ეს იგი პოლიტიკური პროცესი იყო, რომ კონსტიტუცია შეცვალეთ, ბარიერი ავწიეთ, ამის ინიციატორი ეროვნულ დემოკრატიული და სახალხო პარტია მაშინ გაიყო იყო, ესენი ვერც ერთი ვერ მოხდნენ პარლამენტში, პარლამენტის ბარიერი გადალახა, მრეწველობა გადაარჩინა საქართველოს, მრეწველობა გადაარჩინა საქართველოს. მრეწველობა რატომ მოხდა ეს? რატომ მოითხოვა იმ პარტიამ ბარიერი, რომელსაც ვერ გადალახა? იცი რა, მაშინ არ იყო ქვედა დინებები, რაც მე არ ვიცი. არა, იცი რა, ასე ამბობდნენ, რომ მოტყუდა ირინაო.
ასე ამბობდნენ, ანუ მაგ რა იყო, რომ ეხლა ალბათ კიდე დამესხვებიან თავს ძველები. მაგ რა იყო, რომ ეროვნული დემოკრატიული პარტია ფიქრობდა, რომ აი ამ ცვლილებით ეროვნული დემოკრატები გადალახავდნენ და სახალხო პარტია მათი განაყოფი ვერ გადალახავდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ ორ ერთდროს ერთ პარტიას შორის შიდა კონკურენცია. მათ შორის რაღაცა იყო, მაგრამ ესენ ხო ვერ გაიტანდნენ ამ წეს. ანუ წეს შევარდაზე დაუჭირა ხო და მოხალხეთა კავშირთან. ზურა ჟვანიაც და რა თქმა უნდა. ეს წინასწარ არ იყო შეთანხმებული მოხალხეთა კავშირთან, რომ აი ეს რაღაცა ხდება, რომ ბარიერი უნდა ავწიოთ და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, პროცესი იყო, ეს ზურა იყო ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი. ზურა ჟვანია უწევდა, უჭერდა მხარს პროცესზე. რა თქმა უნდა. მაშინ რა мотиваციები იყო ამისი? Ну, а ეხლანდელი განუსახედიდან ალასტორი, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს პოლიტიკური მოთამაშე პარლამენტში. როგორც ეხლა ფიქრობდნენ? ლუთრეკ შეცნობა იყო ჟვანიას. კი. ჩვენი ჟვანიას მეტო რატო? მეც უჭერდი ხო? იცით რა მაინტერესებს მოქალაქეთა კავშირი? მე არა ვარ მიჩეული, სხვებს გადავაბრალო რა. კი, მესმის. მოქალაქეთა კავშირში რა დაგხვდათ? იმიტომ რომ გენერალური დივანი ვიყავი მაშინ მოქალაქეთა კავშირში. რა დაგხვდათ რომ მიხედეთ გენერალური დივანად მოქალაქეთა კავშირში? ხო, მე მივედი მოქალაქეთა კავშირში 97 წელს. ზურას შემდეგ გენერალური დივანი იყო ცოტახანი გია ბარამიძე და მე ასე გადაწყვიტეს რომ მე წავსულიყავი. მე ვიყავი მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირის თავმჯდომარე მაშინ. ნუ მე ვერ გეტყვი რომ მაშინ აი პირველი პერიოდი იყო რომ ხელისუფლებაში მოდიოდა მოქალაქეთა კავშირი ადგილზე. მაშინ ხო დანიშნები იყო, მაშინ ხო არჩევნები არისო და აი მაშინ იყო რომ პარტიის თავმჯდომარე გამგებლად დაგვენიშნა. ანუ მაშინ არ ქონდა ამის გამოცდილება და ჩვენ ყალიბდებოდით ტიპიურ სახელისუფლებო პარტიად. მაგრამ სწორი გავაკეთეთ, რომ პროპორციული არჩევნები ჩავატარეთ, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესი არ მოუკალით ქვეყანაში. ჩვენ გვინდოდა თუ არ გვინდოდა, ნებსით თუ უნებლიეთ, პოლიტიკური პროცესი კი არ მოუკალით, ის კი არ გავაკეთეთ, კი არ დავთვალეთ, როგორც მე ვითვლიდით, რომ აი ამდენი მაჟორიტარი, ამდენი პროპორციული და მაინც ჩვენა ვართ. ჩვენ მაშინ რაღაცნაირად ვიყავით უფრო იდეალისტები და ვამბობდით, რომ პოლიტიკური პროცესი უნდა იყოს და ერთ-ერთი იყო ზურა. საშუალოს ადგილობრივი არჩევნების წინ მე ძალიან ბევრს საყვედურობდი ზურას, რომ ზურა არ იყო ჩართული მოქალაქეთა კავშირის საარჩევნო კამპანიაში. არ იყო ჩართული, მე უნებობდა, რომ თქვენ გააკეთეთ. მე ვარ პარლამენტის თავმჯდომარე და არ არის სწორი, რომ მე ახლა როგორც პარტიის თან არც გენერალური მდივანი ვარ, დავიწყო AM-ებზე ჩარევა. კი, წამოყვების შეხვედრაზე, საარჩევნო შეხვედრაზე, მაგრამ მე არ უნდა ვიყო მთავარი ფიგურა რა. ну ეს კოორდინატორების სისტემა არჩევნებზე პირველად არის. არა, მოქალაქეთა ეს არ არის მოქალაქეთა კავშირი. რაც მოძრაობა. რაც მოძრაობა. აი მოქალაქეთა კავშირის რა მეთოდი ქონდა არჩევნების მოგებას? სუბტა მსოფხედველობა პირველად მაშინ 99 წელს ჩამოვიყვანეთ რუსი კონსულტანტები პირველად, რასაც მე 1000 ისტორია და ჭორი და მართალი იყო. მე ვიყავი მონაწილე ამ პროცესის, როცა ზურასთან ერთად წავედით და დავიწყეთ მუშაობა კონსულტანტებთან, მაშინ სამწუხაროდ ევროპელი კონსულტანტები არიყვნენ და ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა გითხრა, რომ არის ძალიან კარგი ჯგუფი რუსი კონსულტანტების, ხა ამას მოაბავენ, რომ აი კრემლი რა, არა, ჩვეულებრივი ბიზნეს ტიპები იყვნენ, იმიტომ რომ 2000 წლამდე მანამ პუტინი მოვიდოდა რუსეთში, რუსეთში იყო არჩევნები ჩვეულებრივი ბიზნესი. ტიპები იხდიდნენ ფულს, რომ კარგი პიარი გაეკეთებიათ და რა გასწავლეს ამ ხალხმა, რა? მაგალითად, აი ეგრეთ წოდებული direct mail, წერილი ამომრჩეველთან, წერილი პენსიონერთან, ზარი შევარდნაძესთან, აი ეს მუშაობა კარდაკარი, კოორდინატორები კი არა, კარდაკარი. პირველი კარდაკარ კამპანია ამათი რეკომენდაციით გავაკეთეთ. ანუ მაშინ რაც საქართველოში არ არსებობდა, ნოუ-ჰაუ ჩამოვიტანეთ რა მაშინ. 99 კამპანიები კარდაკარები პირდაპირ კომპანიები. 99 რუსებმა გასწავლეს. კი, კი, კი და ძალიან კაი გუნდი იყო, მაგრამ შემდეგ პრობლემა ეს რუსები შეიქმნა, იცი? როცა მოვიგეთ არჩევნები, აქ საინტერესო ისტორია იყო. არჩევნების დროს გაუშვით წერილი პენსიონერებთან და ამოვარდა მკვდარი სულები. ანუ წარმოიდგინე, შევარდნაძე წერილს ყველა წერილი იყო პიროვნებაზე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო რესურს ვიყენებდით და მაშინ ამაზე არ ფიქრობდით. თქო, რაც უფრო რომ ეხა გამოცდილება რომ მაგდა, რომ აი მე ეხლა აღარა ვარ პარლამენტში, თორემ მაშინ რო ეს ყველა იმის ციგნების არ იყოს, წოდნოდა. სახელმწიფო ბაზებიდან, თუმცა ეს ბაზები ოპოზიციისაც მაშინ არ იყო, ხელმისაწვდომი იყო რა. ამოიღეთ პენსიონერთა ბაზები და ყველა პენსიონერს პირადად გაუგზავნეთ წერილი. რამოდენიმე 1000 მკვდარი სული ამოვიდა. უნდა გენახა მაშინდელი მინისტრი რა დღეში ჩააგდო, ჩააგდეს მე. ოპოზიციამ? არა, შევარდნაძე. რა ეს მკვდარი სულები რატო ყავს აპენსიებში? არა, კაცო, ოპოზიცია არ ჩააგდო. მაშინ ის გეუბნები ის არის. კარდაკარი კამპანია იყო, მაშინ აი, მაშინ გვასწავლეს კარდაკარი დორ-თუ-დორი რუსებმა, ამ ექსპერტებმა და უკვე რა საინტერესო რა მოხდა.
99-ს გავიმარჯვეთ და მე შევარნაძესთან შევიდა ჟვანია და თქვა რომ ძალიან კარგი ხალხია, მათ შორის შევარნაძემ გაიცნო ეს ადამიანები და მოდი თქვენი არჩევნები მოდის აპრილში, 9 აპრილს უნდა ჩატარებულიყო, თქვენ წარმოიდგინე კონსტიტუციამ განსაზღვრა ეს თარიღი, თორე 9 აპრილი არ არის მარტივი, ხო, ედვარდ შევარნაძესთვის. Da, modi davtovet es adamianebi da dagvikhmaron tkens archivnebshi. Da takhta Shevardnadze. Mara ak daiqo uko intriganoba da dauqves saubari Shevardnadze ro Zhuanias unda sheni gadagdeba. Unda tsudi shedegit damtaros archivnebi. Da es rusebs iqenebs shens tsinaamdik. Es romen tselia? 2000. Sa prezidento archivnebi. Aba 2000 წელს პირველი კონფლიქტი აი ზურასსა და შევარნაძეს შორის აი აქ გაღივდა რა და ამ კონფლიქტის ერთ-ერთი გამგებელი იყო ძალოვნები. Ну, როგორც ამბობენ, მე მაშინ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი კახათ არგამაძე და წარმოიდგინე ამ რუსების ბინაში შევიდნენ ადამიანები, რომელსაც გახსნეს ჩვეულებრივად კარები, გადააქოთეს ყველაფერი და რაღაც ნივთები დაიკარგა, რაღაც ფლეშკები და რაღაცები. Ну, მაშინ ფლეშკა საქართველოში წარმოუდგენელი რაღაცა იყო რა, ნოუ-ჰაუ იყო. ამათმა მეორე თუ მესამე დღეს დაახვიეს საქართველოდან და წავიდნენ და თქვენს რომ მოდი რა ძმებო რა თქვენ ერთმანეთში გაარკვიეთ, იმიტომ რომ ხა ისინი ხო იმ წოშივე იგზნეს, რომ ეს არის სპეცსამსახურების გაკეთებული, აქ არც ქურდი მოსულა. ეს არის თქვენი შიდა ინტრიგები და თქვენ თუ ერთმანეთში არ ახართ დალაგებული, თუ თქვენი პრეზიდენტი და შენ ზურა პარლამენტის თავმჯდომარე ერთმანეთში არ ახართ დალაგებული, მე რა უნდა დაგეხმაროთ? არა, გაიგე რა ხდება, რომ ძალოვანი სტრუქტურები უკვე იწყებენ ბრძოლას ზურას წინააღმდეგ, რომ მათ არ უნდათ აი ესეთი წარმატებული და ძლიერი ზურა ბჟვანია. ეს კარგი პოინტია, ესე რომ ვთქვათ. მე ძალიან მაინტერესებს ძალოვნების და პოლიტიკოსების ურთიერთობა 90-იან წლებში. აი შემდეგ როგორი ცვლებოდა? ხო, გეტყვი როგორი ცვლებოდა. ალბათ გახსოვს, რომ ეს კვირაია გადავაყენეთ პარლამენტში, მოსმენებისთვის. და მაშინ შევარნაძე მოხვდა კარტლანში. ნოდარ გრიგალაშვილს მოუსმინა და ეს გამოქონდა ერთ-ერთ გაზეთში. და ნუ მაშინ საპარლამენტო გამოძიება ჩატარდა და არ დაუფარებია შევარნაძეს არ უთქვია რომ ხელი დააფარეთო, არა იმიტომ რომ ესე იგი სიმართლის გარკვევა უნდოდა, იმიტომ რომ მან ჩათვალა რომ მავრმა გააკეთა თავისი საქმე კვირაიამ და კვირაია უნდა წავიდეს, იმიტომ ის სახიფათო ხდებოდა უკვე რა, ის ისეთი ტიპი იყო რა, რაღაც ურთიერთობა ჰქონდა რუსეთის სპეცსამსახურებთან. Мне вичнобди пирадат, раткомонда. Зан заинтересо каци иqo, мара ну эха миси дрога, так сказать, цавида, ра ман тавис сакме матла укве гаакета да парламентма ундоблоба гамоуцхада. Исе როგორც არისო ესეთი ის პროცესი, მაგალითად პარლამენტმა ундоблоба გამოუცხადა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ნოდარ ჯავახიშვილს. კი ჯავახიშვილმა ჩათვალა, რომ ეს არის პოლიტიკური ინტრიგები მის წინააღმდეგ. იმ სხვა ბანკების, იყო სამი ბანკი, გაერთიანებული ქართული ბანკი, გაერთიანებული ქართული ბანკი, საერთაშორისო ბანკი და ბინსოც ბანკი რა და ეს ჯგუფი მებრძვისო. მოკლედ, მაშინ პოლიტიკური პროცესი მიდიოდა. იაგო, ეხა არ გეგონოს, რომ რაღაი უმრავლესობაში იყო და მინისტრი მოდიოდა, მას გარანტირებული ჰქონდა ყველაფერი. აი, ჩვეულებრივი პოლიტიკა, იმიტომ რომ ჟვანია იყო, პოლიტიკოსი იყო, ამით სუნთქავდა. აი, ამით იმართა, რომ პოლიტიკა უნდა იყოს საქართველოში და არა ის, რაც აი, всё. ცეკას ბიუნობა არ უნდა იყოს და შევარნაძეს მოიყვებოდა ამაში. მე რაღაცა საინტერესო მითხარი და გადავახდი. აი, ძალოვნების და ძალოვნები. ხო, ძალოვნები, ესე იგი, კვირაია უშრობის მინისტრი იყო, უშრობის მინისტრი მერე ხდება კვირაიას შემდეგ ხდება ვახტანგ ქუთათელაძე, თუ არ ვცდები, თუ არა, შევავცდები. რაღაც პერიოდი უშრობის მინისტრი იყო გახუკიძე. ჯემალ გახუკიძე. ჯემალ გახუკიძე იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი, როცა ამ მინისტრს ჯემა გახუკიძე საინტერესო იყო. Ну, ანუ კვირაიას მერე მოიყვანა ადამიანი, რომელიც არ იყო ძალიან ძლიერი ძალოვანი. რა, უფრო თეორეტიკოსი იყო, ძალიან კარგი თეორეტიკოსი იყო, მაგრამ თეორეტიკოსი იყო. Ну, ის არ უძრებოდა ვიღაცებს, როგორც ისა რა. 2099 წლის დროს ხო მოხდა ეს ყველაფერი, ხო? ეს რუსები გაიქცნენ. ეს ისტორია, მეგონი, პირველად არის უყვები, ხო? არც არავის მოუყორია, არც არავის დაუწერია. აქ ამ ჩემამდე რუსები გაიქცნენ, ჩატარდა არჩევნები, მაშინ ასლან აბაშიძემ უღალატა ჯუმბერ პატიაშვილს, დააყენა ჯუმბერ პატიაშვილი, მაგრამ მე უღალატა, ბოლომდე არ დაუდგა გვერდზე უთხარი რა მოხსნა, აი მოხსენ კანდიდატურა, იმიტომ რომ 99 წლის შემდეგ აი მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები აი პირიპირზე გავედით და საშინელებები იყო იქ მაჟორიტარულ არჩევნებში, უბედურება ხდებოდა, მაგალითად ფოჩი პირდაპირ ამბობ, რომ
მელია იყო ანზორ არა ანზორი არა მელია იყო გვარად ფოთის მერი რომელიც აღურძინებიდან იყიდა კენჩს და დაიჭაგრა ეს კაცი რა მოკლედ რა მეორე ტურში დაიჭაგრა იმიტომ რომ კი იმიტომ რომ შევანაძემ თქვა რომ ფოთის დაკარგვა არ შეიძლება და კიდე საინტერესო ისტორია იყო გეხვეწები ეს ოღონდ რომელი წელია არ მახსოვს ხო ხო საინტერესებს როგორ დაიჭაგრა დაჭაგრის გზა არჩენებზე როგორ იჭაგრება ხალხი ხო მაგრამ ყველა დრო სხვადასხვანაირია აი ზუსტად იმ ყველა მეთოდი ერთნაირია უფრო მეტი ბიულეტენი აღმოჩნდა მის მოწინააღმდეგე გის მხარეს ერთნაირი ბიულეტენი კი საინტერესო არის კაკო ბობოხიძის ისტორია არ ვიცი მოუყოლია თუ არა კაკოს ოღონ არ მახსოვს ეს რომელი არჩევნებია მე მგონი 95 წლის არჩევნებია კაკო ბობოხიძემ წააგო არჩევნები ფსიქიატრიულის ხარჯზე ხონში ესე იგი ყველაფერი თანაბრად იყო მაშინ თან საინტერესო არჩევნები იყო ხოთაშურის ეხლა ბათიაშვილი გაყოლება სტუმრად ირაკლი და ბათიაშვილმა ვაკის არჩევნები მოიგო ერთი ხმით აჯობა ირაკლი მაჭავარიანს რომელიც იყო შევარნაძის მრჩეველი მაგრამ მოქალაქეთა კავშირის აი ჩვენი გუნდის მოწინააღმდეგე იყო და მაშინ ამიტომ ჩვენ ირაკლის დაუჭირეთ თქო ჩვენ რა ზურამ დაუჭირა მხარი და ერთი ხმით მოიგო სუფთად მოიგო თუ ისე ფოჩი სუფთად მაგრამ ერთი ხმით მაგრამ ხო ის ერთი ხმა რა არის ეგ ერთი მეორე თემა არის კაკო ბობოხიძეს მოგი ცოტა გაგახალისებ პოლიტიკას აქ ეს რაღაცეები რომ მოკლედ კაკო ბობოხიძე ძალიან ნერვებს უშლიდა შევარნაძეს და 95 წელში მეორე ტური იყო თუ არ ვცდები რა ხონში და მანამდე არ იღებდა ფსიქიატრიული მონაწილეობა და მე ფსიქიატრიული საავადმყოფო ხო იცი ფონში არის საავადმყოფო მიიღო მონაწილეობა და მოკლედ იქ ყველა ხმა ერთი ხმის გარდა იყო მოქალაქეთა კავშირის კანდიდატი ცხონებული გარდაიცვალა მე და ამ ბიულეტენს ეწერა რომ კაკო ესე იგი არ ვარ გიჟი შენსკენ ვარ და გამიშვი აქედანო და კაკო ბუხიძე რომ მოვიდა CSKA-ს ხსნომაზე სადაც იხილებოდა ეს საკითხი. ნუ იქ მიხვდა რომ იქ წარმოუდგენელი იყო შეცვლა და ითხოვდა რომ აი ეს კაცი გაუშვითო რა საგიჟეთ ჩატვალეთო რომ პრობლემა მოგვარებულიო. მაგრამ აქაც საინტერესო რამე მოხდა იაგო. საკონსტიტუციო სასამართლომ კაკო ბუხიძეს გაამარჯვებინა. წარმოგიდგენია დღეს როგეთ რა მოხდეს? მიზეზი რა იყო? იცი რა შევარდნაძე მაინც ჩათვალა რომ არ შეიძლება რა ეს ბოლომდე გადაჭიმულია იყო თემები სადაც იყო რაღაც თემები, მაგრამ ბოლომდე გადაჭიმული, მოჭიმული, ახლა ერთი ზარი უნდოდა, ხო? საკონსტიტუციო სასამართლო ვინდანიშნა. ერთი ზარი უნდოდა და ეთქვა რომ არ გააკეთოთ ასე, მაგრამ რამოდენიმე საკითხი საკონსტიტუციომ გადაჭრა ოპოზიციის სასარგებლოდ. და ზურაც ამისი არქიტექტორი იყო, რომ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესი არ მომკვდარიყო. თორე რა ეხა კაკო ბობოხიძე იქნებოდა თუ არ იქნებოდა იმ პარლამენტში რა მნიშვნელობა აქვს? ძალონებს რო დაუბრუნდეთ. ხო, ძალონებს რო დაუბრუნდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო 19 წელს. 19 წლის არჩევნების მერე, აი როცა ჩაერიენ ასე არჩევნებში, უკვე ზურა ჟვანიას წინააღმდეგ ბრძოლა 2001 წელს, როდესაც შეიქმნა პარტია ახალი მემარჯვენეები, ეხლა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანია იქიდან და არ მოეწონებათ, რასაც ვიტყვი, მაგრამ ეს პარტია ამბობდნენ, რომ შეიქმნა მათ შორის ძალობნების კახათარგამაძის და ვანო ჩარტიშვილიც ამბობდნენ, რომ მათი რა ინტერესი ქონდათ ეს პარტია ქონოდათ? პოლიტიკური ძალთა ბალანსი ბერკეტი ქონოდათ პარლამენტში. და ეს არის პერიოდი, როდესაც ჩამოდის ბადრი პატარკაციშვილი საქართველოში. რომელმაც პირადად მე მითხრა, მე რა დიდი ფიგურა ვიყავი მისთვის. ხო, არაფერი არ ვიყავი, ხო? მithumetes მაშინ უკვე ოპოზიცია, ჯერ მინისტრი ვიყავი პირველად, რომ ბადრი შევარნაძე მითხრა, რომ ბადრი მოვა პატარკაციშვილი შენთანო, მასო რუსეთიდან უკვე პუტინია, მე 2000 წელს მინისტრი ვარ. 99 წლის ბოლოს. ეს საინტერესო ისტორიაა, მოგიყვება, მაინც შეუნახავ ისტორიას. მოკლედ 99 წლის არჩევნები დამთავრდა, მოიგო მოქალაქეთა კავშირმა, მაგრამ ქვეყანაში მეორე დღე შუქი ჩაქრა. როცა პირდებოდით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, პენსიას ვერ ვარიგებთ, ხელფასი არ იგდება, პენსიათან 14 ლარი გახდა და ვეღარ ვარიგებთ და მოკლედ შევარნაძემ თქვა, რომ ესეც მისი პოლიტიკური ის იყო, რომ ეხა მე შემოსავლების მინისტრი უნდა დავნიშნო. ამ დროს მოხდა ცვლილება. ნიკოლე კიშვილი მიდის სახელმწიფო მინისტრობიდან და ედვარდ ჩევანაძეს ჩამოყავს ვაჟა ლორთქიფანიძე მოსკოვიდან. ედვარდ ჩევანაძე ჩაატარა, მოკლედ ეს არის რაღაცა ცვლილებების განახორციელა. სხვა შორის ძალიან სწორად თქვა, ერთხელ ლადო პაპავა იყო მინისტრი ასეთი ეკონომიკის და ლადო პაპავას გასვება უნდოდა ჩევანაძეს და მე დამევალა რომ დაელაპარაკეოდა. ну, როგორც კი დაუწყეს შეშეს აი აქ მეოთხე სართულზე იყო ჩემი კაბინეტი და როგორც კი დაუწყეს საუბარი მითხრა რომ მე ვხდები ყველაფერს. როცა ადამიანი კოსტუმის შეცვლას ვერ ახერხებს, გასტუკები უნდა შეცვალოსო და ჩვენцо მინისტრები გასტუკები ვითვართო შევარნაძესო. თუმცა მაშინ პირობა მივცა ზურაბჟვანიამ რომ პარლამენტში იქნებიო
Zura zemke ambobden, magram zura ძირითადად zura არ უნდა მოგეთხოვებია, თორე zura თავის პირობებს ცდილობდა შეესრულებინა. Ნუ პოლიტიკური ბრძოლა სადაც იყო, პოლიტიკური ბრძოლა იყო. 99 წელს მოკლედ დამთავრდა არჩევნები, აი ესეთი რთული სიტუაცია და ინიშნება, უნდა დაინიშნო შემოსავლების მინისტრი. მაშინ საუბარი იყო გია ბარამიძეზე, შემოსავლების მინისტროზე. გია კატეგორიული ვარ თქო. Ეს შარნაძესთან შეთანხმებული ვარიანტია. Გია კატეგორიული ვარ თქვა და მაშინ ფაქტორად ზურა მითხრა, რომ გამოსავალი არ აქვს, ან ჩვენი გუნდი, აი ესე რომელიც ვითვლებით, რომ ჩემი გუნდი ხართ და პოლიტიკურად ძალიან მარცხდებით, ან უნდა წახვიდე შემოსავლების მინისტრად. Მე ვუთხარი, რომ მე შემოსავლების არაფერი ეკონომიკა არ ვიცი, არ მისწავლე, კი მიყვარს მათემატიკა, მაგრამ არ ვიცი. Ну, машин ესეთი ის იყო რა, რომ მითხრა, რომ ჩათვალე, რომ ჩემი ღირსების საგანი დგას. Ან შენ მიდიხარ ჩემი გუნდიდან, ან სრულელი ბევრია. Და დანიშნავს ხოლმე უბრალოდ გამოდის, რომ მე ჩავარდი რა. Და მაშინ წავედი შემოსავლების მინისტრად. Რაღაც აი მაშინ ვიყო 2000 წელი, 2001 წელი, როცა პარლამენტს ფაქტორად ჩამოშორდი, იმიტომ რომ იმდენი საქმე მქონდა, მაგით ძალკე გადაცემის თემა და კონტრაბანდაზე და უბედურებაზე, იქ რა ხდებოდა კიდე ძალკე თემა. საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესოა და სოშის მამუკა არეშიძემ გაიხსენა ერთი ისტორია, ხა მოგიყვები ამ ისტორიას. დიდი კონტრაბანდა იყო ცხინვალიდან. ერგნეთი, ეგრეთ წოდებული. მაშინ მამუკა არეშიძე პარლამენტში იყო, თვარ ვწდები, მთაწმინდის დეპუტატი იყო. მამუკას ჰქონდა ურთიერთობა ოსებთან და მაშინ მითხრა შემომთავაზა, რომ მოდი ჩავიდე და დაველაპარაკოთ. მაშინ იყო ჩიბიროვი, რომელიც ქართულად საუბრობდა ჩვენნაირად. Да, машин чёрлибро чавдиоти цхинлаши გამოდიოთ, უბრალოდ ეს ერგნეთის უბედურება უნდა გაგეულო და მამუკას შვამაულობდით ჩავედით ცხინვალში, მაშინ გავიცანი დიმას ანაკოევი, რომელიც თავდაცვის მინისტრი იყო და შევთავაზეთ, რომ განგვებაჟებინა ის კონტრაბანდული бенზინი და ის შემოსავლები ნაწილი მასთან დარჩენილიყო. Ანუ მაშინ ხო ბევრი კრიმინალს მოქვა, ანუ ეს როგორი ისტორია იყო, რომ ბევრი კრიმინალს მოაქვს შენთან ეს საწვავი რა. Ეს ფული ხან შენ წინაამდეგ არის, ხან ვიღაცის წინაამდეგ რა. ჩვენც შვიდათ ვიქნებით და შენც შვიდათ იქნები. მოდი განვაბაჟო და აი როგორც ასლან აბაშიძე იტოებს, ასლანი ოღონდ მთლიანად იტოებდა შემოსავლებს. შენც დაგიტოებთ ამ შემოსავლებს რა. და პირველი პარტია შევძელით და გავაკეთეთ. ეს მამუკა ყובה ამ ისტორიას მე ჩაგიგდებ თუ გინდა და ვინ შეგვიშალა აბახელი მე პროცესში? ძალოდნებ. შინაგან საქმეთა სამინისტროს და უშრობის სამინისტროს, იმიტომ რომ ისინი საზრდოობდნენ ამას. აი ეს კონტრაბანდის ფულით ისინი საზრდოობდნენ. მოკლედ, ცალკე თემაა ეს და პოლიტიკურ პროცესში ერთის ბაზრობის გულშემატკივარი ვარ და ერთ-ერთი თავარი შეცდომა მგონი ამ ბაზრობის გაუქმება ზოგადად, ამიტომ შეიძლება მაგ ენთუზიაზმში ვერ აკვეთ, იმიტომ რომ ეს ხალხთა დაახლოების გზაც იყო ჩემი აზრით, რაღაც თვალსაზრისით და გადასახადებს აკრეფავს თორა სახელმწიფო ამაზე მე გადასახადების თემის გარდა იქ იყო დიდი კრიმინალი. ერგნეთის ბაზრობა ეს არ იყო ცივილური ბაზრობა, თუნდაც დეზერტირის ბაზარი, ეხლა რომ მიდიხარ და ვაჭრობ რა. ის იყო დაყოფილი თემა, აი რატო გითხარ ის ისტორია. ერგნეთის ბაზარი იყო ფაქტიურად დაყოფილი. იქიდან იყო ბანდიტები, იყო ძალოვნები, აქედანაც იყო ძალოვნები და ბანდიტები. არ მგონია რომ ეგეთი ერგნეთის ბაზარი შე რო წარმოგიდგენია, ის იყო 99 წელს ერგნეთის ბაზარი. არა, რაც ხო, ნუ ახლა იქ ხალხი კვდებოდა, იპარავდნენ ხალხს, ფული იქ შე ვერ წარმოიდგენია. არა, ეგ ბაზრობის პრობლემა არ არის, ბაზრობის ის სხვა რაღაცის პრობლემა არის, სხვა თემაა. იცი რა, მე ერთი რამე შემიძლია გითხრა. რა თქმა უნდა, ეკონომიკა ხა უფრო შორს დავალ. ჩვენ ხელისუფლების დროსაც, თუმცა მაშინ იქ უფრო იყო საუბარი. ჩვენ უფრო აქტიურად უნდა საუბრობდეთ მათთან ეკონომიკაზე. ჩვენ ახლა მათთან ხო არ საუბრობთ. აფხაზეთთან ჩვენ უნდა საუბრობდეთ ეკონომიკურ საკითხებზე, რკინიგზის საკითხებზე. უნდა საუბრობდეთ, იმიტომ რომ თუ ეკონომიკაში არ ჩართ, ოღონ კატეგორიულად ვერ დაგეთახმები ერგნეთის ბაზრობის აღდგენაზე. ეკონომიკაზე კი ბატონო. ეკონომიკის ბაზრობაც მაგის ნაწილია. ეკონომიკა თუ იქნება კიდე არა ბანდიტის ბანდიტობის. მე ხო ბაზრის ნაწილს ვამბობ, არა ბანდიტის. ხო, არ შეიძლება ნაბანწყალს ბავშვი გადავაყო. არ შეიძლება, მაგრამ დღეს ბათუმში მაგალითად ყველა მიცის, რომ შენებლობის ბუმია. მაგრამ ასევე ყველა მიცის ბათუმში, რომ ყველა ამ დიდ შენებლობის უკან დგას კანონიერი ქურდი, რომელიც ზოგი თბილისშია და ზოგი თბილისის გარეთ. ეს იმიტომ რომ შენებლობა იმდენად რეგულირებულია, რომ კანონიერი ქურდის გარეშე ვერ აშენებ რაღაცას თუ, მაგრამ თუ შენ გახსნი ბაზარს, მათ შორის კიდევ შენებლობა არ გეკამათები. მე გეუბნები უბრალოდ რაც არის მოცემულობა. შენებლობა კარგია, მაგრამ კანონიერი ქურდის მონაწილეობა მშენებლობაში ცუდია.
Vaciroba, Abhazeptan, Abhazeptan, Oseptan, Vaciroba, Kargia, Magram, mama și tu banditismi ce ai ertu, sudia. Kurdeptan, Zolis Parglepsiro, Arnaugzalot, Mara, Hoșele, ba, este de a regulă, e scola pe dereguliere, ba, moahtino, pirikit. Romagari, cu saciul, kurdis, da, mare. Mă mai interesează, coniatora Gansta, Joanias coniatora Gansta, romeli mei mati ministri, cu ei ministra sa pundis euri, sa cartul de nari martelud. Ara. Zura sconda, ce ra Gansta conda, modiget cu erogoricu, ho, ai să pierdeli procesi romeli zdaici cu zura politicuri brzola, cu zura sinam de gahali memarciune, vim tu rois partia, așcarat zura se brzuda, dar mă uitgine. Magali, tot ce e cumva comisia, odhunzat schrametnic, arceune bi, ședege bi, rogorico, arceune bi, tato cam crelize, ce e megobari, dai niște, tăiandeli ce e megobari, tana boazre, dai niște, am comisii, schemzuane, latim, zuram dai niște, dar mă gine, zuram, utraru, kibatonu, mema brale, tam cola pers, abatonu, cam crelize, de ihos comisia. Rugușil, pa parlamentist, haușdomari, zbrali ihos, economicuri, probleme bi sa cartoloși. Dar am comisia, da, do, da, scunaru. Imis gamă mohta e scola pe economicuri, ubedure, bro, joania sunt tot parlamentul și gamă arciupă. Titko se schalhe ar movit în parlamentul. S-a interesat istoria, rai, coi, si, romanam de aia, scupi, vinci, cora, halime marjune, bise, dato, igive, coba, davita, șuilia, aba, ari, coi, mbuciupi, cu mișa scențavida, zambeuri, adamieni, ho, sacrebulu și zuram gauțuia, recomandația, rogorț, adamieni, bise, șem de cot, cum zați hrameți, spartiul sia și rogorț, ahali sa hebi moicoana. Zura e cu ertertii inițiatori, ganahlebis, ahalisahlebis, zura susiahle se zeb, da e hlaruari, ho, trebuie unde li heli supleba. Ani, ce mi heli supleba? Ho, tu mi-ți cendroski de nakleba, ho, tu mi-ți pidiki, tu sa odorobe namaz. Su ertegi vehal sa trialis. Eha, guși nu coreb diro, erunul bankșit, sunt dat țarat gino, nisau izduieli economicis ministri, omeli džerkide ce mi droidan, ce vrna zi droidan, economicis ministri suat gileu. Ho, tebi era, ეს რა მაჩვენებელია, ჩაიკეტა და ზურა პირიქით ფიქრობდა, სულ გახსნას ფიქრობდა. Შემდეგ ასეთი ადამიანები მას შეიძლება პრობლემებს უქმნიდნენ და ებრძოდნენ. Არა, არ შეინოდა მას ასეთი პრობლემები. Вообще არ შეინოდა შევარდნაძე შორის საბოლოო ჯამში რა. Გამოხდა? შევარდნაძე ასაკში ადამიანებმა, მათ შორის ზურას გუნდის წევრებმა, ყოფილმა წევრებმა, აი ვის ვინც მიმაჩნია რომ ზურას აი როდესაც ჩვენ გავიყავით, ო ძალიან საინტერესო იყო გაყოფა მოქალაქეთა კავშირის, ეს არის 2002 წლის ადგილობრივი არჩევნების წინ. Უნდა ითქვას რომ რამოდენიმე ადამიანი, აი მაგალითად ვანო ზოდელავა, რომელიც ქალაქის მერი იყო, ხო? Და შევარდნაძის ერთგული ადამიანი იყო რა, ძალიან ვანოს ძალიან დიდ პატივს ცემდი და მიყვარდა რა ხო. Მე ისე გეუბნები, არის ადამიანები, რომელიც აი მე სხვა ვარ, ხო? Არ მქონია რა კომკავშირული წასული, აფერ ვანო პირიქით კომკავშირია და მაგრამ აი ძალიან ბევრია კარგი ადამიანი გავიცანი რა იმ პერიოდში, მათ შორის აი კომკავშირული წარსულიდან შევარდა ძალიან ბევრი გუბერნატორები, შემიძლია ბევრზე გესაუბრო, ძალიან საინტერესო ადამიანები იყო. კი არსენიშვილი, ფანტასტიკური ადამიანი, რომელიც ჯერ გუბერნატორი იყო, შემდეგ სახელმწიფო მინისტრი იყო, მერო მინისტრი იყო. უნიკალური ადამიანი, ესეც შევარდნაძის იყო, რომ აი ახერხებდა ასეთ ადამიანების მოყვანა. გია იყო უნიკალური მეცნიერი, ძალიან მაგარი მათემატიკოსი, საოცარი მთხრობელი. გია ცხოვრობდა სახლში, სადაც ბერიას სახლი ერქვა და გია მიყოვებოდა ისტორიას რა იმ ამბებზე. Სულ თხოვდი ბატონ გიას რომ დაწერე მეთქი რა, და არ დაწერა და გარდაიცვალა. საოცარი ადამიანი იყო რა და აი პოლიტიკურადაც ისეთი მხარდამჭერი იყო ჩემი რა, სულ გვერდზე მდგომი იყო. კობა გვენეტაძე დღევანდელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იყო, მაშინ სახელმწიფო მინისტრის მოადგილე. კობა რაზე დააქვეით ესე ცი? ძალიან პრინციპული კაცი იყო კობა და არია იმედი მაქვს. მეგობრობ კობასთან. კობამ არ მოაწერა ხელი ბაქოში ხელშეკრულებას, რომელიც ჩათვალა რომ იყო სახელმწიფოსთვის წაუგებელი. შევარდნაძე თვითონავით გააგზავნა და გინდა თუ არა ხელი მოაწერა, არ მოაწერა ხელი ხელშეკრულებას. და მე ფინანსთა მინისტრის მოადგილედ გადაიყვანა ნოღაიდელმა. წარმოიდგინე რა, მაშინ პოლიტიკური პროცესი იყო, არ შეშინებია კობას. იმიტომ რომ ახლა როგორ არის, თუ წახვედი სისტემის წინააღმდეგ, აი როგორ ვინ იყო რა, დათო გუბაზი, ზვიადძიძიგური, რა ვიცი, ირაკლი ალასანია, ხო ჩვენი ოპონენტები იყვნენ. Როგორც კი ისინი სისტემის წინააღმდეგ წავიდნენ, გაჭყლით ეს, ხო რა უქნეს? წარმოგიდგინე, ჩვენ რა დღეში გვაგდებდნენ 2012 წელს. აი ეს არის პოლიტიკა, ეს არ არის, რომ მე მოვიგე და უნდა გაგჭყლიტო. ზურა იყო ამის წინააღმდეგი და შევარდნაძეს ამის თანამოაზრე იყო ზურას. კი, ას არ მოწონდა რა თქმა უნდა, მაგრამ ის ამბობდა რომ კი ეს ჩვეულებრივი პროცესია და აი როდესაც
შეიქმნა ეს პროცესები დაიწყო, ბოლომდე ცდილობდა ზურა ჟვანია მიშასგან განსხვავებით, მიშა პირდაპირ თავიდანვე გადაწყვეტა 2002 წელს ნაციონალური მოძრაობის წასულიყო ფრაქცია შექმნა ცალკე პარლამენტში, ზურა ბოლომდე ცდილობდა, რომ ეს არ დაეკარგა თაჩია. შემდეგ უკვე რაც მოხდა, ძალიან საინტერესო იყო ნინო ბურჯანაძის პარლამენტის თავმჯდომარედ აყვანა. ეგ ცალკე ისტორია. გოგი თოფაძესთვის უნდა გეკითხა, გოგი თოფაძე როგორ მიყვებოდა, რომ ბიჭო იმდენი ფული მოიტანეს, რომ ამაზე ვარი, რომ ამა თქვენ და დროზე ავირჩიოთ ეს ადამიანიო. წარმოიდგინე. ნინო ბურჯანაძის არჩევაზე ვინიხტიდა მას ფულს? ნინოს წინააღმდეგ იხდიდნენ ფულს. ვინიხტიდა ფულს ნინოს წინააღმდეგ? ეხლა ამას მაინც ვაჟა ლურჩმენზე იყო მეორე ისა კონკურენტი. მე არ ვიცი ბატონმა ვაჟა მიცოდა თუ არა, რომ მას ეხმარებოდნენ ასე. სიტუაცია არის შემდეგი. მე გადავდე ქიტამდეობიდან, იმიტომ რომ დაიწყო საშინელი ბრძოლა და დაიწყო ბრძოლა იმაზე, რომ მაჭავარიანს ფული მეაქვს ჟვანიასთან, ესე ძლიერდებიან, მოკლედ იქ იმის მაგერად მომხმარებოდნენ ძალიანები, ვიღაცებს 20-ლარზე იჭერდნენ, სასაცილო რაღაცები ხდებოდა, ვიღაცა ქრთამზე იჭერდნენ, არა და უმეტესობა საგადასახადოში და საბაჟოში, საგადასახადოში მოასწარეთ კიდე რაღაც რეფორმის ჩატარება, თუმცა ისიც შეცნობებით ჩავატარეთ, იმიტომ რომ არ ვიყავი გამოცდილი, თუმცა სწორი სისტემა გავაკეთეთ, რომ პირველად მოხდა, რომ ძმაკაცობით კი არ ავიყვანეთ თანამდებობები კონკურსით, მაგრამ იმ კონკურსში იყო ბევრი შეცნობა თურმე და მე რა ვიცოდი, არ ვიცოდი, არ წამეკითხა ეს ტესტები, ვისაც უნდა წაეკითხა ეს ტესტები კიდე, ვერ წაეკითხა. მოკლედ ესეთი სისტემის დამკვიდრება გვინდოდა და ცვლილება გვინდოდა და იქ პირველად შევასრულეთ ბიუჯეტი, შემცირებული მარა შევასრულეთ, ასლან აბაშიძესთან ჩავედით, დავმეგობრდით, პირველად ფული გადმორიცხა ცენტრალურ ბიუჯეტში, ესეთი რამე არ მომხდარა, არ გვეგონა, არ გვეჯერა ჩვენ თვითონ, რომ ბატონმა ასლანმა ესე იგი ჩარიცხა ბიუჯეტში. მაგრამ უნდა ითქვას, რომ მე უკვე აჭარლების სიძე ხდებოდი და ალბათ გამიწი ანგარიში მეთქი, ხუმრობდი ამაზე. თუმცა ჩემი სიმამრი აჭარაში პერსონა ნონ გრატა იყო. იმიტომ რომ პროკურორი იყო, რომელმაც რამოდენიმე პრინციპულ საკითხზე უკან არ დაიხია ასლან აბაშიძესთან და ის ფაქტურად იძულებული იყო მის ოჯახთან ერთად აჭარა დაეტოვებია. წარმოიდგინე ხო რა დრო იყო. აქ პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო, რომელიც აჭარაში იყო, ესე იგი პერსონა ნონ გრატა. აი ამ ქვეყანაში უცხოვრობდით. და ზურას სიტყვები, რომელიც ჩემ დისერტაციას წინ უძღვის, რომ ჩვენ თაობის პრივილეგია თანამედროვე ქართული სახელმწიფოს აშენება, ხო? აი ეს იყოს უჩვენთვის, რას სამწუხაროდ ეხლა სულ უფრო და უფრო რა შეცდომები იყო ისეთი დაშვებული? მოგიყვე ნახება, ბურჯანაძის არჩევა არ გაინტერესებს. ხო, მოკლედ გადავდექი თანამდებობიდან. რუსთავი ორში შეიჭრა უშიშროება, დაიწყო მიტინგი, ძალიან დიდი მიტინგი. მიშას შეხვდნენ ოვაციებით, მიშა უკვე ლიდერია, მიშა უკვე აღარ არის მოქალაქეთა კავშირში. ჟვანია უკვე კეცარი და კეცარ არის, მაგრამ სტვენით შეხვდნენ. საინტერესო კადრია ვასიკო მაღალაფერიძე, ზურა ჟვანია, ვასიკო როგორ აწყნარებს ამ ხალხს. და მოკლედ ზურა ჟვანია გადადგა, ოღონ თქვა, რომ მე გადადგები თუ გადადგება კახა თარგამაძე. Ну, თარგამაძე იცი რაც მოხდა, გადადგა და ეხლა მთავარი საკითხია, ვინ გახდება პარლამენტის თავმჯდომარე? ანუ ჟვანია არ იყო თანახმა, რომ ესე ჩაებარებია ხელისუფლება პირდაპირ რა. ამიტომ საინტერესო რამე მოხდა, რომ ამ დროს ჩატარდა არჩევნები და ბაღდადში ძალიან დიდი უპერატესობით გამოიმარჯვა ვაჟა ლურთქიფანიძემ, როგორც სახელმწიფო მინისტრი აღარ იყო, იმიტომ რომ აი ამ ფინანსური კრიზისის დროს შევარნაძემ შეცვალა გია არსენიშვილით, უნიკალური ადამიანით, ფანტასტიკური ადამიანით. და ბატონი ვაჟა ეხლა მასაც არ უნდა პოლიტიკაზე ვარის თქვა, ხო? ბატონი ვაჟა ძმაკაცობს ბადრი პატარკაძისთან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, იმიტომ რომ რუსეთში იყო, ოილჩი იყო და ვაჟა ბერუსაკეთებდა საქართველოსთვის ძალიან, როგორც ელჩი, მართლა ბერუსაკეთებდა. უბრალოდ წარმოუდგენელი იყო მაშინ რუსებთან ამის გაკეთება. რა წარმოუდგენელი იყო რა. მაგრამ ნუ ვაჟა ლურთქიფანიძე ხდება დეპუტატი, მაშინ უკვე ბადრი პატარკაციშვილს ნათქვამი აქვს ჩემთვის, რომ მას უნდა ისეთი სახელმწიფო შექმნა, სადაც პოლიტიკოსები მასთან მივლენ და მოითათპირებენ, როგორ იცხოვრონ მომავალში. ანუ რაღაცნაირი ტიპაჟი უნდა და ყოფილიყო რა. ის ვაჟა ლურთქიფანიძე. არა, არა, ბადრი პატარკაციშვილი. ბადრის. და ბადრის ისტორია არ მოყვევი, შევარნაძემ და ამერიკა მინისტრი ვარ, რომ მოვა ბადრი პატარკაციშვილი და რაღაცები უთხარიო, ფინანსების გადმოტანა უნდა საქართველოში, რაღაცების დარეგისტრირება და კაცი როგორ შემოვიდა, იცი, კაბინეტში? არავის არ კითხა, ესე დაწვამ, შემოინგრია კარებით. აღმოჩნდნენ ჩემ კაბინეტში. ანუ იქვე აჩვენა, რომ აი თქვენ ვინ ახართ რა. თქვენ ხელისუფლება არ ახართ. აი მე მოვდივარ და მე ვარ ვინც ახართ. რას მიახსენე? მაგრამ საინტერესო კაცი იყო, მერე დავახლოვდით მე და ბატონი ბადრი. ძალიან გულწრფელი საუბრები ჰქონია, განსაკუთრებით 2006 წლის შემდეგ. და ჰქონდა.
საინტერესო კაცი იყო. Არ იყო ისეთი უჩქო კაცი, საინტერესო კაცი იყო. იუმორიც კარგი ჰქონდა, იცოდა ვის როგორ მიდგომოდა, ძალიან მეგობრობდა ზურაბ, ძალიან მეგობრობდა ზურაბ ჟვანიასთან. Da, am istoria s-a dat o cuvânt. Este un perioadă de roată, mai este xteba, rău. Xteba vin moigeb, vin aigeb, scălile suplimas. Ne parlament este tăuș domare. Erti candidatii da, da, înes. Vajalort kipanidze, da vajalort kipanidze. Moi azure buda. Rogur cevard nazis, kundis, tevri, ratkma unda. Magram ari cu mokala kita kavshii da narcheuli. Da muke debel deputatii cu archeuli. Mokala kita kavshii, ucu ga opilia. Joania Tsalkea, Saakashvili Tsalkea, umravlesoba Tsalkea da umravlesoba, ra tkma unda, ucerda Vajalovski Kipanidzes mkhars. Meore kandidatura dadga Nino Burdzhanadze, romelits aseve mokhalakita kavshiria, aseve Shevardnadzea, Batoni Anzorishvili, anu ertguli ojakhia Shevardnadzeebis ertguli arughalateps da mesame kandidatura dadga Jemal Gogididze, aghordzinebis kavshiri, romelits ra tkma unda didi zhjabasi tsarimarta ro არ დაეყენებინა ჯემალს კანდიდატურა, იმიტომ რომ აღორძინებაში ძალიან ბევრი იყო ადამიანი, მაშინ იყო რამოდენიმე ფრაქცია, მაშინ რომელიც ნინოს უჭერდა მხარს. იმიტომ რომ მისი მამის მეგობრები იყვნენ. მაგალითად ბოჭორიშვილის შესანიშნავი ადამიანი, ექიმი, ვის სახელობიც არის დღეს სეფსისის ცენტრი. ხო, ძალიან ძალიან საინტერესო ადამიანი იყო. იგივე ბატონ ჯუმბერ პატიაშვილი, ბევრი ბევრი ადამიანი, მოკლედ აღორძინებაში არ იყო ერთიანი პოზიცია და იმის გამო რომ ეს ერთიანი პოზიცია არ დაჩეხილიყო, პირველ ეტაპზე გადაწყვიტეს რომ დაეყენებინათ ჯემალ გოგიტიძის კანდიდატურა. რა თქმა უნდა მეორე ტურში ვერ გავიდა ჯემალ გოგიტიძე და დარჩა ნინო ბურჯანაძე და ვაჟა ლორკიფანიძე. ამ დროს ჩადის ბატონი ბადრი აღორძინებაში ბათუმში და ბატონ ასლანთან აქვს დიდი მოლაპარაკება რომ მოდი იქნებ შევთანხმდეთ თქვენი ხმები წამოვიდეს კონსოლიდირებულად ვაჟას კანდიდატს უჯერს ხარს ხო? რა თქმა უნდა. შესაბამისად მე მგონი ფულის გადამხდელის გაიყო. მე არც ფული მინახია. და მომიყვა გოგიმ. გოგიმ მომიყვა, მე არ მინახია, მაშინ მე პარლამენტის წევრი არ ვიყავ, ჩემთან არ უნდა მოსულა. და მაშინ ჩატარდა ეს არჩევნები, რომელმაც რამოდენიმე ხმით მეწველებმა მისცეს ხმა ნინოს, ეხლა ღიათ ვამბობ ამას, არ ვიცი ეხლა როგორ ეუბნებიან ბატონ ვაჟას, მაგრამ ესე იყო. აღორძინების დიდმა ნაწილმა დაუჭირა მხარი ნინო ბურჯანაძეს, მოქალაქეთა კავშირის დიდმა ნაწილმაც და აი ჟვანიას გუნდმა და ნინო გახდა პარლამენტის თავმჯდომარე, თუმცა მაშინაც ამ არჩევნებზე იყო რაღაცა კითხვის ნიშნები, იმიტომ რომ ნახეს დანიშნული ბიულეტენები. ესეა, ეს არის საქართველოს ისტორია. შემიძლია რა თქმა უნდა არ გითხრა ეს დეტალები, მაგრამ ისტორია ხო დეტალებია. ეს ხო ძალიან საინტერესოა, ხო? მაგრამ ნუ ნინო მერე უკვე სააკაშვილის და ჟვანიას ურთიერთობა მაინტერესებს. როგორ ვითარდებოდა მათი ურთიერთობა და როგორი იყო სხვადასხვა ეტაპზე? სხვადასხვანაირი. აბსოლუტურად განსხვავებული ურთიერთობა იყო. ძალიან მოკლედ მოგიყვები. არ 95 წელს გითხარ, რომ თავი ლობისტი მიშას ყოფილიყო სიაში იყო ზურა. დათოონოფრიშვილიც. დათოონოფრიშვილიც მიიცნობდა გია ბარამიძეც. დანჩენი არ ვიცნობდით რა იქ. როგორ იყო, იცი? ეს არ მიგითხარი. მოქალაქეთა კავშირის სიაზე იყო ბრძოლა. იქ ქონდა ახალგაზრდულ კავშირის თავისი კვოტა, ვიღა, ანუ ეს მარტივი კი არ იყო, ვიღაცა ასე ჩამოწერდა სიას. ჩეულებრივი ზურა ამასაც ამკვიდრებდა, რომ იყოს კონკურენცია იყო რა, ჩეულებრივი. არავის გარანტირებული არ ქონდა ეს ადგილი. მე მწარეთ მახსოვს, რომ 95 წელს მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირის კვოტაში, სადაც მე უნდა ყოფილიყავ, პირველი ფიქრია ჩიხრაძე ჩატერა ზურამ ჩემს მაგივრად. ფიქრია ფიქრობდა რომ იქ მნიშვნელოვანი იქნებოდა როგორც აი სტუდენტური კავშირი და ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი მკითხე შენამაზე და ახლა გამახსენდა ფიქრიას როგორ მოხდა ფიქრია 95-19 წლის პარლამენტში. ხო და მიშას მოდი მოკლედ გეტყვიათ ისტორიას. 2003 წლის არჩევნების წინ ზურა ჟვანიასა და მიშას შორის იყო ძალიან დაძაბული ურთიერთობა. მაგრამ ამან ხელი არ შეუშალა იმას რომ ვარდების რევოლუცია ზურა მიშამ და ნინომ ამას კატეგორიულად ხას უსვამ, ა? რა ქონდათ გასაყოფი? პოლიტიკაში არის ხომ გასაყოფი. ადგილი. ვინ მოიგებდა პირველ ადგილს? მაშინ 2003 წელს ბურჯანაძე დემოკრატებს სასტატო პოზიციები ჰქონდა ძალიან კარგი. როგორც აი დავით ბაქრაძეს ჰქონდა 2018 წელს სასტატო პოზიციები ბევრად კარგი ვიდრე ვაშაძეს და სალომეს, ხო? დათოს ჰქონდა პირველი ყველაზე კარგი პოზიციები. ასევე ზურა ჟვანიას მაშინდელ გუნდს ნინო ბურჯანაძეს, იმიტომ ნინო ავტორიტეტი იყო ხოთაშორის ძალიან ავტორიტეტი, კარგად უძღვებოდა ამ საქმეს, ძალიან რთულ პარლამენტს კარგად უძღვებოდა და ანგარიშს უწევდნენ. ახლა ნინოსთან რთული იყო აი როგორც ახტომა და დახტომა და ძალიან პრინციპულად, ძალიან კარგად იყო ნინო საგარეო პოლიტიკაში,
რუსეთის დუმაში და სახელმწიფო საბჭოში გამბებს ატრიალებდა, მე მთელი ის რუსეთი, მე მახსოვს რუსეთის სახელმწიფო საბჭოს, აი რა ქვია იმას, აი დუმა კი არა, მეორე რო არის რა. ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარე მირონოვი როგორ ელოლიავებოდა ნინოს პეტერბურგში ჩასულს. ანუ ანგარიშ გასაწევი ძალა იყო რა, ნინო ის ფაქტორი იყო. და მის გამოსვლებს ძალიან დიდი ყურადღებით უყურებდა ქართული საზოგადოება და სასტატო პოზიციები უკეთესი ჰქონდა, რა თქმა უნდა, მიშას უნდა გამარჯვება. კიდე ყველაფერს ბოლომდე არ მოგიყვები პირველ გადაცემაში. მე თუ დამპატიჟებ, კიდე მოგიყვები რაღაცებს. ზურას რა უნდა განსხვავებული, ზოგადად განსხვავებული სააკაშვილისგან? ზურა უფრო საინტერესო კითხვაა სხვათაშორის. ზურას უფრო აი ეს პროცესები, აი ცივილიზებული განვითარება, არა დაპირისპირება, ხო გახსოვს ნაციონალური მოძრაობა, ამითი დაიმკვიდრა თავი და ალბათ სწორი იყო, ხო, როგორი ნაციონალურ მოძრაობაში მე არ ვიყავი, ხო, მე ბოლოს 2004-ში გავერთიანდით, ხო? ის სხვა ტიპის პარტია იყო რა, შიმშილობები, აქციები, პიკეტები, ზურაშვილის არ ქონდა ესეთი რა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც ჩვენ უკან დაგხვია, ეს იყო აჭარაში, როცა 2003 წლის არჩევნებზე გაიხსენე რა, როგორ იკრებდა ძალას ნაციონალური მოძრაობა, როგორც მთავარი ანტიშევარდნაძისტული პარტია. ჩვენთან ხო არჩევნები ასე არის, ჩვენთან არჩევნებს მომხრე კი არ აღავს, მოწინააღმდეგე ყავს. იქ გამოიმარჯვა პირველ არჩევნებში კომუნისტების მოწინააღმდეგე ძალამ გამოიმარჯვა. შემდეგ ზვიათ გამსახურდიას მოწინააღმდეგე შევარდნაძე იყო, მერე ედვარდ შევარდნაძის მოწინააღმდეგე მიშა იყო, მერე აღორძი მოვიდა ოცნება, რომელიც მიშას წინააღმდეგი იყო. ეხლა ვინც გამოიმარჯვებს, იქნებ გამოიმარჯვებს ოცნების წინააღმდეგ და არა იმიტომ, რომ უკეთეს პროგრამას წარადგენს, ხო? ამიტომ ასეთი ფაქტორი იყო ერთი, რომ აი ბოლნისში რაც მოხდა, როცა ციცხლის კი დაიღვარა, ხო? იქ დაპირისპირება, ნაციონალური მოძრაობა, იქ გამგებელმა არ შეუშვა, იქ გუბერნატორი მაშინ ლევან მამალაძეა, რომელიც ყოფილი ზურაჟვანიას გუნდის წევრია და მაშინ რადიკალურად მოწინააღმდეგე იყო ჟვანია სააკაშვილის და ორივეს ერთქვაში ხარშავდა. შემდეგ ესეთივე ჯგუფი წავიდა აჭარაში, მოხდა დაპირისპირება, თავის გატეხვა, დაჭერა და მაშინ ნინო ბურჯანაძე ჩავიდა ჩოლოქთან და თქვა, შერიგებისკენ მოუწოდა და ნუ ხალხს არ მოწონდა ეს შერიგება, ხალხს უნდოდა რომ აი წავიდეს რა, არც აღარც უკვე ასლანი უნდოდათ, აღარც უკვე შევარნაძე უნდოდათ და მე ვფიქრობ, რომ ზურას წინააღმდეგ მაშინ მიშა სააკაშვილი პოლიტიკური წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ავთო ჯორმენაძეს რატო ახსენებ, იმიტომ ის იყო ლიდერი ამ ბლოკის, რაც ერქვა მაშინ ახალი საქართველო ერქვა, თუ არ ვცდები რა, იმიტომ შევარნაძე გავიდა პარტიიდან, მაშინ ზეპარტიული უნდა გავხდეთ, რა თქმა უნდა მისი გვის იყო. და ანუ მთელი მუღამი იყო, რომ ზურაჟვანია რაც შეიძლება მეტად ჩამოეწია თქვევით. მაგრამ ისე ვიმეორებ, მიუხედავ სააკაშვილის მიზანიც იყო? თუ თქვა უნდა. თუ ვინმე გეტყვით, არა მოგა, მართლა მაგრამ მოგატყუებით. მე როგორც ამ ფაქტის თვითმხილველი გეტყვით და მე დამალაპარაკეთ ასე თქვით. ხო და ანუ მაგრამ ამას, აი რატო იყო ორივე და ნინოც დიდი პოლიტიკოსები, რომ ამას ხელი არ შეუშლია, რომ შემდეგ როცა ნახეს არჩევნების შედეგები, ძალიან საინტერესო რამე არის, ახლა არ მოეწონებათ ისევ ნაციონალური მოძრაობის ქორებს ამას, რომ ვიტყვი, რომ 2003 წლის გაყალბებული არჩევნების წინააღმდეგ პირველი აქცია ჩაატარა ბურჯანაძე დემოკრატებმა ფილარმონიაში. არ გაუპროტესტებია სხვას არც ერთს. და მაშინ დავიძარით კოლონა და მოვედით საკრებულომდე და უძახდით, რომ შემოგვიერთით, შემოგვიერთით და ნაციონალური მოძრაობა ფიქრობდა. იმიტომ რომ იმათ მაინც მქონდათ მოლოდინი, რომ რეალური შედეგი რაც იყო, იმას დაწერდა. როდის მოიფიქრეს? აი ეს უკვე ბატონ ავთოს კითხეთ. ერთი შეკითხვა. ესეც სისულელე იყო, იმიტომ რომ ფაქტი იყო, ხო, ხო მარტივა ისტორია ხო ესეთი ნიუანსებისგან შეიძლება, ხო? იქ რო რეალური შედეგი დაწერილიყო, ხო, რაც იყო, რომ მართლა პირველ ადგილზე გავიდა ნაციონალური მოძრაობა, შემდეგ იყო შევარდნაძის პარტია, მერე ალბათ ვიყავით უფრო ჩვენ, ბურჯანაძე დემოკრატები და მერე იყო აღორძინება, აღორძინება ხო იქ ტოტალურად აყალბებდა არჩევნებს. იქნებოდა აი რიგითი ჭაობში ვიქნებოდით ისე, მაგრამ ასე მოინდომა ისტორიამ, რომ ესე მომხდარიყო და ის საუბრები რაც იყო მაშინ, რომ აი მოდი ვაღიაროთ არჩევნები და ასე შემდეგ, როგორც გე შედეგები დაედო იმწუჩივე და ეს ვარდების ევოლუციის დაგეგმა კიდე ცალკე თემა იყო, ესეც მოხდა. ნუგონიაც რომ ვიღაცამ 5 დღით და 6 დღით ადრე დაგეგმა. დიდი ხნით ადრე გიმოვიდა. არა. იმ წუთში იყო, იმ
parlamentul moslande ramodenime saatit iqo adre miqebuli gadaqvetileba da lomis tsili iqo mishasi da ninus amasats ver dauqargav ninus zura iqo upro ptkhili nu im ideea ro modi mividet ekha parlamentchi parlamentchi ra iqo zainteresu rami iqo kho parlamenti ver ikrebeboda to akhali memarjvenebi ar mividodnen me ar vitsi es dato gamqrelitses kitkhe ra me ar minda ekha gamovide qvelaze upro iseti ra magram mere moxta ro mivida dato gamqrelitze მივიდა გარკვეული პირობით, რომ მე მივედი იმიტომ, რომ მოვითხოვო ადამიანები არჩევნები, მაგრამ სიტუაცია რა არის? თუ მიხვედი, ესე იგი კორუმი შედგა, ესე იგი პარლამენტი ქვედუნარიანია. არ მივიდა პატრიარქის ხოთაშვილს. ვიცი. გააგზავნა რაღაც ბარათი თუ რაღაც. იქ ძალიან საინტერესო ფაქტორია. ის გამაინტერესებს, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ბევრი ვილაპარაკით იმ პერიოდის პოლიტიკოსებზე. და ნუ მე თქვენთან საუბარში რაშთაბაც რჩება, რომ ამ ხალხს კარგი უნდა და ზოგადად და ამას ცდილობდნენ. რა შეცნობები დაუშვით ისეთი, რომ კარგი არ გამოვიდა? რომელ ხელისუფლებას გულისხმობ? მოქალაქეთა კავშირს? მე გულისხმობ, აი 90-იან, მე არ ვეხები შეგნებულად 2003 წლის შემდეგ მოვლენებს, იმიტომ რომ ჯერაც ეს ხალხი ყველა პოლიტიკაშია და აქედან გამომდინარე. აა, მოდი ასე ვთქვა. ოდი მაგ უფრო ადვილია. უფრო ადვილია. ჩემთვის უფრო ადვილია. პირველი, რომ ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ ფუნდამენტური ცვლილებები დავიწყეთ და აი მე იმიტომ გითხარ, რომ პარლამენტში რაც კონფიგურაცია ამ თავრობა და ასე შემდეგ მაინც ბოლომდე არ მივიყვანეთ ეს სისტემა ბოლომდე რა. იმიტომ რომ საქართველოსში ხო მაინც ფუნდამენტი არის საარჩევნო სისტემა. აი როცა შენ მითხარი რომ საარჩევნო გაყალბება ეს კოორდინატორების ინსტიტუტი იყო. შე როგორც კი კოორდინატორების ინსტიტუტზე ამყარებ ბეც და ესე იყო სამწუხარო ჩვენც და ადმინისტრაციულ რესურსზე და ვიღაცის უდოთი გამოშვებაზე თუ იმიცი ხო როგორც არის რა ხო ისეთი შაბეჭდილება მაქვს რომ დღევანდელ ხელისუფლებას აი ის კონსპექტები აქვს ზე ხარისხში აყვანილი ხო შე როგორც კი სისტემას არ ამკვიდრებ და აი პიროვნებაზე არგებ ამ სისტემას აი იქ არის პრობლემა რა იქ არის პრობლემა დღეს ხო ჩვენ რა სისტემა გვაქვს მიღებული რომ დღეს ფაქტიურად არ არსებობს კონსტიტუციით ჩვენ გვაქვს რომ პრემიერ-მინისტრი და მთავრობა არის პირველი, მაგრამ ვისაც არ უნდა კითხოთ საქართველოში. ხო, რა რეალობაში ვცხოვრობ? ყველა გეტყვით, ვინ არის მთავარი ამ ქვეყანაში. ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ეს უნდა დაგვემკვიდრებია. თუმცა ამის შეცვლა შეიძლებოდა და შეცვლიდნენ კიდეც ალბათ, რომ მოინდომებინათ, მაგრამ უფრო ფუნდამენტური ცვლილებები უნდა გავუკეთებინა. აი, მე ვამაყობ იმით, რომ საგადასახადო კოდექსი კარდინალურად შევცვალეთ. ხუთ გადასახადზე ჩამოვედით, ვამაყობ იმით, მინისტრი რო ვიყავი, ადვალური გადასახადი შემოვიღე ბენზინზე და აქციზი ფიქსირებული გავხადე და ეხლა უკვირთ რატო გაიზარდა ბენზინის ფასი. აქციზი გაორმაგეს 2017 წელს. როგორ უნდა იყოს ფასი უფრო იაფი ვიდრე იყო თქვა 2017 წელს. როცა გაქვს ფიქსირებული გადასახადი და იმას აორმაგებ, ფაქტია ხო რომ გაძვირდება. საგადასახადო რეფორმაზე ვერ წარმოიდგენ როგორ თავიდან აკრიტიკებდა და გვიტევდა რომან გოცირიძე ამ საგადასახადო რეფორმაზე. მაგრამ ასეთივე ფუნდამენტური ცვლილებები საარჩევნო რეფორმაზე ვერ გავიტანეთ. მოგიყვები ამას და დავამთავრებ. მოკლედ, აი ამ კრიზისის დროს, 2008 წლის კრიზისის დროს, ოდესაც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ სააკაშვილმა მიიღო 53% და 26% მიიღო ლევან გაჩეჩილაძემ, თუმცა იქ იყო ბევრი კითხვის ნიშანი გაყალბებული არჩევნები და მერე რაც მოხდა ამან დიდონ გია გაჩეჩილაძე ყובה თავის ესე იგი ერთ-ერთ განაცემაში მოყარა იყო როგორ იყო სხვა შეშ მაშინ პირველად ყავდა ამერიკელი მრჩეველი ჩამოყვანილი და როცა მან თქვა რომ თქვენ 53%-ზე მეც ვერ აიღებთო დასცინეს დასცინეს მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა რამოდენიმე ადამიანმა მივიღეთ ეს მარტო სერიოზულად და დაგვცინოდნენ ჩვენ რომ თქვენ ასლაპარაკობთ ჩვენ ახლა პირიქითო სადღაც არ გავფრილდეთ ასტრალში იმაზე უნდა ვიფიქროთ ვინ მოგვიგებს არჩევნებს, რომ მითუმეტეს ბადრი პატარკაციშვილის ამბავი მაშინაც. კი. ბადრი პატარკაციშვილმა მოხსნა კანდიდატურა იმედი დაიხურა, ხო გახსოვს რაც მოხდა? ანუ ფაქტობრივად აღარ იყო მოწინააღმდეგე რა, ანუ ესეთი ისქო იყო და პირიქით ხალხი ამაზე იბუღმებოდა როგორც ჩანს და არა შესკენ გადმოდიოდა, ხო? უკვე მაშინ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგაც როცა იყო დადეფისფიცი ესეც ძალიან ესეთი თემა იყო მოლაპარაკებები იყო რომ ეს მიტინგი რომელიც ალტერნატიული მიტინგი იყო და ეს მიტინგი ერთმანეთში არ დაჯახებული იყო წარმოიდგინე რა პერიოდი იყო ესეც მოლაპარაკებები მათ შორის უსუფაშვილი ძალიან დადებითი როლი ითამაშა და თუ უსუფაშვილმა ამ საქმეში ძალიან დადებითი როლი ითამაშა და მაშინ ჩვენ დავიწყეთ და ვთქვით რომ მოდი ჩვენ რაღაცა უნდა
როგორ არის გადატვირთვა უნდა მოხდეს და ყველაზე მთავარი იყო პროპორციული არჩევნებზე გადავიდეთ. სხვა საკითხებთან ერთად, აი შარლ მიშელის დოკუმენტი ოღონდ ქართული ვარიანტი შევადგინეთ და დავწერეთ ეს კანონმდებლობა, გავიარეთ კონსულტაციები მათ შორის უცხოელებთან და ფაქტურად გადავდიოდით რეგიონალურ პროპორციულ არჩევნებზე. მაჟორიტარებს ვაუქმებდით. მაგრამ მოხდა რაღაცა ოპოზიციის შიგნით და ოპოზიციამ დატოვა სხდომები და მაშინ თქვენს რო რაღაც გვინდა ახლა ჩვენ მაგათთან შეთანხმება. ხო ხედავ რა, რა მაგრები ვართ და მოდი რა ისევ დავტოვოთ როგორც არის. შევამციროთ მაჟორიტარები. გასულს ხო მაშინ შევამციროთ მაჟორიტარები და დავტოვოთ როგორც არის. Ну, ვიყავ, ხა არ მიყვარს შენ გადაცემაში მithქვია. ბოდიში რომ შენობის მოგმართა, მაგრამ მithქვია რომ ძალიან უყვართ ხოლმე მოსაუბრეებს თავისი როლის გამოყოფა, ამიტომ ჩემ თავზე არ ველაპარაკებ. იყო მოხალხეთა კავშირში ადამიანი, რომელიც ძალიან აპროტესტებდა მას. ერთ-ერთი იყო გიგა ბოკერია, რომ არ შეიძლება მოვატყუოთ ამორჩეველი და უნდა გადავიდეთ პროპორციულ არჩევნებს. და უპირისპირდებოდა ნაციონალური მოხალხეთა კავშირი, თქვი? ხანდახან მეშლება. ნაციონალურ მოძრაობაში გიგა იყო ბოკერია და უპირისპირდებოდა ნაციონალურ მოძრაობის იმ ჯგუფს, რომელიც იყვნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში და რომელიც ამბობდნენ, რომ არა, ჩვენ გჭირდება ეს მაჟორიტარული სისტემა. იმიტომ რომ მაშინაც ბიზნესმენები იყვნენ, ეხლაც ბიზნესმენები არიან. ეს პირველი პირისგან მოდის ამ ქვეყანაში არ მაჟორიტარული სისტემის დატოვება. გითხა. ძალიან საინტერესო რომ ის გიყვები, რომელიც ასევე ალბათ ააფეთქებს შენს Facebook-ს. ხო და მოკლედ პირველი მოსმენით გავიდა ეს საკითხი. წარმოიდგინე, გავიდა საკითხი და მეორე მოსმენის წინ მოკლედ შევიკრიბეთ პრეზიდენტ და ვეუბნებიან რომ მაჟორიტარები არიან წინააღმდეგი და არ მისცემენ ხმას. ვინ? ერთ-ერთი არის კაკო ბობოხიძე და ერთი არის ცხონებული ბეჟან ხურციძე. ცხონებული აღარ არის. მაშინ ესეთი კითხვა დაისვა რა. Ну ვინდას ვარ ვიტყვი. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ რა მეგინდოდეთ და კაკო ბობოხიძეს ეკითხებოდეთ, აი ამჯერა მაგის იმისკენ. დამთავრდა, ჩავარდა ეგ საკითხი. მადლობა საინტერესო საუბარს. პირიქით, მადლობა თქვენ. იმეც ვიტოვებ, რომ სხვა დროსაც, როდესაც ცოტა შორს წავალთ ამ გადაცემებში, სხვა დროსაც თქვენ ჩაერთვებით ამ პროცესში, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ამბების უშუალო მონაწილედ ხარ და ბევრი რამე ვიკრიბე. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ საქართველოს ისტორია, განსაკუთრებით თანამედროვე ისტორია, ჯერ ახალია. და არ იცის და ეს დეტალები არ უნდა დაიკარგოს. მაგალითად მე ისეთი ისტორიები მომისმენია ადამიანებისგან, აი დისერტაციაზე მუშაობის დროს ბევრი ინტერვიუ ჩამოვართვი ვახტანგ ხმალაძეს, შავიშვილი, ძალიან საინტერესოა, სულ ეხვეწებოდი რომ დაწერეთ ეს ყველაფერი, იმიტომ დაიკარგება. აი იმ გია არსენიშვილის არ იყოს, ხო? ჩვენი პრობლემა კიდე რა არის? ჩვენ არ ვიცით კარგად 18 21 წლების ისტორია. ეს რომ გამორთავ კამერას, მე ერთ კითხვას დაგისმო და და მიხვდები რა არის რა. ჩვენ ხო დეტალები არ ვიცით. აბა ომი გვინდა. აბა იმათ ომი უნდა და ყოველთვე ომობდნენ. მადლობა. მადლობა თქვენ.